TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. მშვიდობისა ყველას, საქმიან პარასკევს, საქმიანი დილით ვიწყებთ. უქმეებისთვის მზადების წინ ანალიტიკას ეთერები არ უნდა გამორჩეთ, იქამდე საინტერესო თემებს და სტუმრებს არ მოგაკლებთ შემდეგი 3 საათის განმავლობაში. საქართველოს Doing Business-ის რეიტინგში ჩამოხვედით და მე-7 ადგილზე გადანაცვლების მიუხედავად, საქართველოს 190 ქვეყანას შორის კვლავ პირველ ათეულში რჩება. ისიც აღსანიშნავია, რომ რეიტინგში წელს ქვეყნის ქულა 83.7-ია, რაც გასული წლის მონაცემს აღემატება 83.28. Doing Business-ის რეიტინგში საქართველოს მეზობელი ქვეყნები აზერბაიჯანი და სომხეთი წინა წლებთან შედარებით გაუარესებულ შედეგს აფიქსირებენ. წლევანდელ რეიტინგში სომხეთი მსოფლიოს 190 ქვეყანას შორის 47 ადგილს იკავებს. აზერბაიჯანი კი 34-ია, რაც შეეხება ყაზახეთს, მან რეიტინგში პოზიცია გაიუმჯობესა. 22-დან 25 ადგილზე გადაინაცვლა, რუსეთი კი პირველად ხვდება საუკეთესო 3 ათეულ ქვეყანას შორის, მან 31-დან 22 ადგილზე გადაინაცვლა. მცირე ჰესები, რომლებიც მთავრობისგან ენერგიის გარანტირებულ შეწყიდვას არ მოითხოვენ, შეღავათით ისარგებლებენ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ აკეთებს ამ განცხადებას და გადაწყვეტილება იმავე მთავრობის სხდომაზე იქნა მიღებული. საუბარია სამშენებლო გარანტიის შემცირებაზე. მინისტრის განმარტებით, თუ აქამდე 1 მეგავატზე ინვესტორისგან $100,000 გარანტია იყო საჭირო, ეხლა ეს $10,000-მდე მცირდება. ხაშურს შემოვლითი გზა გაისადექნება, ქუთაისის შემოვლითი გზა კი 4 კილომეტრია, 4 ზოლიანი იქნება. გზების დეპარტამენტის შეფი ანგარიში წარსდგა. ვისურვებდი, რომ ეს ყველაფერი 2018-ში და 2019-ში ყოფილიყო, ნეტა არჩევნებიც ყოფილიყო 2018-19-ში. ხომ არ ვივლიდით სასობებში ხაშურის გადამკიდე. თან საავტომობილო გზების დეპარტამენტმა მინდა გითხრათ, მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში 640 კილომეტრის გზის რეაბილიტაცია პერიოდული შეკეთების სამუშაოები განახორციელა და მათი განცხადებით ეს 3-ჯერ მეტია წინა წლის მთლიან წლიურ მაჩვენებელზე. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია კურორტ ბახმაროს წყალმომარაგება წყალარინების სისტემისა და წყალარინების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობის პროექტირებას იწყებს. პროგრეს ბანკის საქმესთან დაკავშირებით გამოძიების დაწყების შემთხვევაში თბილისის მერი კახაკალაძე საგამოძიებო უწყებებთან ითანამშრომლებს. მან მედიასთან საუბრისას განაცხადა, რომ ის აუდიტის მიერ ჩატარებული კვლევის დოკუმენტაციას ამ დონემდე ელოდება. რიყის დოქების მიმართულებით ინვესტორებთან დაწყებული მოლაპარაკებები უშედეგოდ სრულდება, ამაზეც კალაძემ თქვა. მოლაპარაკებების არომატებლობის მიზეზი ის დიდი მოცულობის ინვესტიციებს და ფინანსებს ასახელებს, რაც დოქებისთვის კონკრეტული ფუნქციის მოძებნისას არის საჭირო. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა 9 თვის საქმიანობის სტატისტიკა გამოაქვეყნა. გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 9 თვეში ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში ბიზნესის 259 მომართვა დაფიქსირდა. აპარატის მიერ გამოქვეყნებული რაპორტით ყველაზე ხშირად კომპანიები ბიზნეს ომბუდსმენმა ფინანსთა სამინისტროსთან და მასში შემავალ სხვადასხვა უწყებებთან შუადგომლობის თხოვნით მიმართა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის მორიგმა გადაწყვეტილება მლარს მცირედით, მაგრამ უკან უკვე დაახევინა, ეთყობა 20-20-ის Doing Business-ზე მსჯელობებმა და სხვამაც, ხო და ლარი 2 და 95-ზეა უკვე ეს ოფიციალური, თუმცა ეს არ არის საბოლოო ინდიკაცია. მე დარწმუნებული ვარ, რომ
ამ გადაწყვეტილებით კიდევ ჩამოვალ თქვევით და კიდევ გამყარდება ლარი. იცით რა, ერთი რამ არის, რომ ვართ მცირე და ღარიბი ქვეყანა, სადაც ეროვნული ვალუტის ნებისმიერი რყევა იმპორტ დამოკიდებულ ეკონომიკასაც შესაბამისად სერიოზულად არხევს. ხო და არხევს და მე როგორ 2019 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოსთან ექსპორტის მოცულობამ 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 11%-ით მეტია, 11.1%-ით. 2019 წლის მესამე კვარტალში კი 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 10.6%-ით, ხოლო 19 სექტემბერში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით ექსპორტი 9.5%-ით არის გაზრდილი. მთლიან სავაჭრო ბრუნვაში იმპორტის წილმა 70%-ზე მეტი შეადგინა, 70.4%. აი ახლა ხედავთ, ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და ხაზს უსვამს ერთ უმოწყალო ფაქტს, რომ საქართველოს იმპორტზე მკვეთრად დამოკიდებული ქვეყანაა და ეს ის 70%-ია, რომელიც თითქმის სულ თამდევია ჩვენი ეკონომიკისა ბოლო წლებია და შესაბამისად ეროვნული ვალუტის ყოველი გაუფასურება, განსაკუთრებით დოლარისა და ევროს მიმართ კიდევ უფრო აძვირებს იმპორტ დამოკიდებულ ქვეყნის ძირითად პროდუქტებს, რომელიც ჩვენ შემოგვაქვს და იწვევს ადგილობრივ ბაზარზე ფასების მატებას. ამ თემას მიუბრუნდები, მანამდე კი გუშინ იყო სოფლიო ბანკი და Doing Business 2020. ხო და ვიდრე ჩვენ აქ ვართ და Doing Business-ის მნიშვნელოვან ძალზედ საკამათო რეიტინგებში, მაგრამ მაინც საქართველოს სტაბილურ ლიდერის პოზიციებს ვარკვევთ, როგორ მოახერხა, რომ გათახსირებულმა ამერიკამ წელს გვაჯობა ბიზნესის კეთებაში და ამის გამო ჩამოქვეთით ერთი საფეხურით, ხოლო რუსეთის ფედერაცია შემოჯლიგინდა პუტინის დავალების შემდეგ საუკეთესო 30-ელში. ამასობაში ჩემო ყველაზე მაგრებოდა საქმიანობა სინგაპურში მფრინავი ტაქსი. არც მეტი არც ნაკლები მფრინავი ტაქსი, სახელწოდებით ვოლოკოპტერი, წარმატებით გამოსცადეს. საფრენმა აპარატმა ქალაქის დასახლებულ უბანში აფრენა და ჰაერში 3 წუთის განმავლობაში გადაადგილებაც წარმატებით შეძლო. საფრენი აპარატის პირველი ოფიციალური წარდგენა წელს ბერლინში გრინტეხის ტექნოლოგიურ ფესტივალზე მოხდა, სადაც მან სხვადასხვა სახის შემოწმება გაიარა და ის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს. აპარატის წარმოებლები აცხადებენ, რომ ვოლოკოპტერების ხილვა მომავალი წლიდან დუბაიში, სინგაპურში და გერმანიის რამდენიმე ქალაქში იქნება შესაძლებელი და საფრენი აპარატის უპირატესობას მისი სისწრაფე, უსაფრთხოება და კომფორტულობა წარმოადგენს. იდეაში სწორედ სისწრაფე, უსაფრთხოება და კომფორტულობაა ჯამში Doing Business-ის რეიტინგის მოკლე შეფასება, ოღონდ ცხადია. ბევრი ჩაშლილი მიმართულებით, მათ შორის სექტორალური და სისტემური ინსტიტუციების მიმართულებითაც, რაც სოფლიო ქვეყნების ეკონომიკების მამოძრავებელია, ეს რეიტინგი მართლა ყველაზე მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი წამყვანი რეიტინგთაგანია სოფლიოში, თუმცა ცხადია, რჩება ბევრი კითხვები მის მეთოდოლოგიაზე და კრიტერიუმებზე, რომელზეც ხშირად გვიკამათია და საკამათოც არის, მაგრამ ამაზე ჭიდილი და დისკუსია არ ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ჩამოვრჩეთ ან დავთმოთ პოზიციები. პირიქით, როცა ყველა ქვეყანა ცდილობს პოზიციონირება იყოს მუდმივი და ლიდერებს შორის, სად ვართ წელს ჩვენ საქართველოს. სოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგში საქართველოს ერთი ქული ჩამოქვეითდა მე-6-დან მე-7 ადგილზე. ეს ფაქტიურად ქულის დაკლება არის სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ არა იმ მიზეზებით, როგორც ეს ოფიციოზმა გადმოგვცა, ჩამოქვეითების მიუხედავად საქართველოს 190 ქვეყანას შორის კვლავ პირველ ათეულში რჩება და აღსანიშნავია, რომ რეიტინგში წელს ქვეყნის ქულა 93.7-ია, რაც გასული წლის მონაცემს აღემატება. გასულ წელს 93 და 28 იყო. წელს საქართველოს რეიტინგში ჩამოქვეითების მიზეზად სხვა ქვეყნის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მართლა შაყირის გარეშე შეერთებული შტატების მიერ ქულების გაუმჯობესება გახდა, რამაც ქვეყანა რეიტინგში დააწინაურა და ჩვენ ჩამოგვაქვეითა. Doing Business-ის რეიტინგში წელსაც ახალი ზელანდია ლიდერობს, ასეა, 86.8 ქულით. ბოლო ადგილზე სომალია და პირველი ათეული მსოფლიო ბანკის რეიტინგში აი ესე გამოიყურება, თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე, ახალი ზელანდია, სინგაპური, ჰონგ-კონგი, დანია, კორეა. აქ მე მგონი გარჩევა არ ჭირდებათ, მაგრამ მაინც გეტყვით, რომ სამხრეთ კორეაზეა საუბარი. შეერთებული შტატები, საქართველო, დიდი ბრიტანეთი, ნორვეგია, შვედეთი. მე მომწონს ეს ათეული და ძალიან მომწონს ჩვენი აქ ყოფნაც.
რეიტინგი შედგება 10 სხვადასხვა ინდიკატორიდან, საიდანაც 8 ინდიკატორში საქართველოს აქვს სერიოზული გაუმჯობესება. აქედან გამომდინარე, ამ რეიტინგის მიხედვით საქართველოს კვლავაც მიაღწია პროგრესს და გაუმჯობესა ქულა. რაც შეეხება რეიტინგში ადგილს, ხო თქვენ იცით, რომ მე-7 ადგილზე გავიდა საქართველო, მიუხედავად იმისა, რომ ქულა არის გაუმჯობესებული და აქ უნდა ითქვას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გაგვასწრეს ერთი ადგილი და ასე რომ დღესდღეობით კონკურენციაში ვინ არის უფრო გახსნილი და თავისუფალი ამერიკის შეერთებული შტატები თუ საქართველო ერთი ადგილით გვისწრებს ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ჩვენი ქულა არის გაუმჯობესებული და ისტორიულ მაქსიმუმს აღწევს. ისევ რჩებით ლიდერებს შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ ეტაპზე ოდნავ მეტი გააკეთა ვიდრე საქართველო. ხო, ჯამში არაფერი განსაკუთრებული ან სიახლე, იდეაში იქვე ვართ, სადაც ვიყავით ადრე და პრობლემა გაცილებით ღრმა არის, ვიდრე მხოლოდ ერთი ადგილის ტკეპნა ან მაჩანჩალა ინერციული ეკონომიკა. ყველაზე დიდი პრობლემა მაინც ის არის, რომ საქართველო რჩება თავისი განსაკუთრებული როლის მისიის ან გნებოთ გლობალური პროექტების მიღმა, მათ შორის რეფორმების მიღმაც, რომელიც აქამდე შედარებით ავანგარდში იყო, თუმცა თუ არ ჩავთვლით ხელზე ჩამოსათვლელ და ამისთვის ერთი ხელი ნამდვილად მეყოფა და მისი 5 თითიც რამდენიმე რეფორმას ბოლოს 7 წლის განმავლობაში რაიმე სახის სერიოზული სტრუქტურული ცვლილებები ჩვენს ეკონომიკას არ განუცდია. საქართველო 2020 წლის წამყვან რეფორმატორ ქვეყნებს შორისაც ვერ მოხვდა, ეს ის 20-ია, რომელიც ცალკე დგება და მას აღარ ყავს 21 ქვეყანა. ერთი საოცარი ამბავი კიდე რაც ამოვიკითხე, გახლავთ რუსეთის ფედერაციასთან დაკავშირებით, რომელიც პირველად ისტორიაში ტოპ 30-ში მოხვდა, თუმცა ერთი დათქმაა, ეს რეიტინგი ვრცელდება მოსკოვზე და პეტერბურგზე მხოლოდო, ასევე ვრცელდება თითქმის ყველა ქვეყანაზე, რომელსაც მსოფლიო ბანკის ეს რეიტინგი და მისი ანალიტიკოსები ამოწმებენ სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით, ყველაფერი დანარჩენი რეიტინგისთვის, ქალაქებისთვის რუსეთი სხვა ქვეყანაა. ერთი ფაქტია, რომ ეს რეიტინგები არის ცალსახად მნიშვნელოვანი, თუმცა კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ისინი რეალურად გარკვეულწილად უმნიშვნელოვანეს რეიტინგები მოძველდა შეფასებებში არ ვერ ასახავს იმ რეალობას, რაც შეიძლება დადგეს მარტივი მეცადინეობით, რასაც იგივე რუსეთის ფედერაციამ მიაღწია. ვლადიმერ პუტინის 4 წლის წინანდელი დავალება გაიხსენეთ საკუთარი მთავრობისადმი და კონკრეტული კრიტერიუმების იდენტიფიცირებით და მათზე ზრუნვით. აი ამით სხვათა შორის ქართველი სპეციალისტები, რომლებიც ძირითადად აი ამ ბოლო წლების განმავლობაში მიმოფანტულნი არიან ლამის ყველა კონტინენტზე ამ პლანეტისა და უზიარებენ სხვადასხვა სახელმწიფოებს საქართველოს წარმატებას და გამოცდილებას. ესეთები ძალიან ბევრნი არიან მთელ მსოფლიოში და ეს დაეტყობა სხვადასხვა სახელმწიფოებს და ეს დაეტყობა მათ შორის ყაზახეთსაც. ამ რეიტინგებში ბოლო წლებში წარმატებულ ათეულში ადგილის დასამკვიდრებლად. ეს დაეტყობა კიდე სხვა ქვეყნებსაც. სახელმწიფო აპარატი ძალზედ უხერხულად გამოიყურება ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც სურს დილის პროლოგშივე მოგიყვეთ. საქმე ეხება ერთის მხრივ TBC ბანკის და მისი დამფუძნებლების დადანაშაულებას ფულის გათეთრებაში, რომელსაც მოყვა რომლის საფუძველი იყო უბრალოდ 11 წლის წინანდელი ტრანზაქციის გამო მამუკა ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს და ავთან დილწერეთლის დადანაშაულება და მეორეს რო ჯერჯერობით მხოლოდ ეროვნული ბანკის პირით ვარს ამბობს და არ ფლობს ინფორმაციას 3 წლის წინანდელ ნასყიდობაზე, რომელიც ეხება პროგრეს ბანკს და მისი აქტივების და ვალდებულებების დიდი ნაწილის შეწენას. პროგრეს ბანკი სხვადასხვა დროს იყო თბილისის მერის კახა კალაძის, ბიძინა ივანიშვილის და ასევე რუსი ბიზნესმენის ილია გავრილოვის ჯვარი აკაურობას ამ გავრილოვის ხსენებაზე, ნებისმიერი გავრილოვის. მოკლედ ის იკვეთება აშკარად სუბიექტივიზმის ნიშნები, რომ სახელმწიფომ მიზანმიმართული მოქმედებები ჩაატარა 11 წლის წინანდელ ტრანზაქციაზე და უარს ამბობს მოახდინოს რეაგირება და მეტიც არ ფლობს ინფორმაციას აქტივების და ვალდებულებების შეძენაზე, რადგან ბანკი გაუქმდაო პროგრეს ბანკთან დაკავშირებით. მე ამ კვირის საქმიან დილაში ვთქვი, რომ ყველანაირი წინასწარი პროგნოზით ფულის გათეთრების სამარცხვინოდ შეკერილი საქმე პაჭიკოს გარმონივით დაიშლება. თუმცა ვატყობ, სახელმწიფო თვითდაზიანების ახალ ფაზაში შედის და აქ მას არ ყავს ბადალი. ანუ თვითდაზიანებაში.
3 წლის წინანდელ ტრანზაქციებზე უარს ამბობს მოტივით, რომ ბანკი გაუქმებულიაო და ეროვნულ ბანკს არ მიუმართავს სავალდებულო არქივიზაციისთვის, რათა სულ რაღაც 3 წლის წინანდელი ტრანზაქციები შენახულიყო. არა და ბატონი ხასაშვილის ფულის გათეთრების სამსახურის მეცადინეობით ბეჯითად იქნა მოკლეული ეროვნული ბანკის პროკურატურის და მგონი სატურნის, მარსის და ანდრომედეს ნისლეულის საგამოძიებო სტრუქტურების ჩართულობით ეს 11 წლის წინანდელი ტრანზაქცია. აი ამ ორი ფაქტის დადარება იმდენ უხერხულობას ქმნის, რომ მე გარკვეულწილად უკვე მზადა ვარ მედია ვერდიქტისთვის, თუმცა მე მორჩილად დაველოდები შემდეგ კვირას და მზად ვარ სასაუბროდ და საჯაროდ BMG-ს პლატფორმა დაუთმო უკლებლივ ყველას ეროვნულ ბანკს და ნებისმიერ საჯარო სტრუქტურას და ნებისმიერი რანგის თანამშრომლებს, რომლებიც ამ მიმართულებით აგებენ პასუხს. მე ვადასტურებ და ეროვნულ ბანკში ასევე ფინანსური მონიტორინგის სამსახურში ზედმეტად კარგად მიცნობენ, რომ არასდროს ვაგდებ სიტყვას ბანზე და მზად ვარ ამ თემას მივყვე ბოლომდე, რომ გავერკვე მთავარში. თემაზე აქტიურობს თბილისის მერიც, რომელიც პროგრეს ბანკის ერთ-ერთი ყოფილი მფლობელია და პროგრეს ბანკის საქმესთან დაკავშირებით გამოძიების დაწყების შემთხვევაში კალაძე მზად არის საგამოძიებო უწყებებთან თანამშრომლობს. მერი ჟურნალისტებთან საუბრისას აცხადებს, რომ აუდიტის მიერ ჩატარებული კვლევის დოკუმენტაციას ამ დრომდე ელოდება. არასერიოზული უწოდე ამ ადამიანების განცხადებებს, თუმცა დღემდე ველოდებით ჩვენ იმ აუდიტის მიერ ჩატარებულ კვლევას და დოკუმენტაციის წარმოდგენას, ეგრეთ წოდებულ საბუთის წარმოდგენას, აუდიტის კვლევა მათი განცხადებებით თითქოს ჩატარებული იყო, თუმცა ამავე დროს ჩვენ მოვისმინეთ TBC ბანკის ერთ-ერთი წარმომადგენლის განცხადება და მან აღნიშნა, რომ ასეთი არაფერი არ ჩატარებულა, ერთადერთი რაც გაკეთდა, ეს იყო დაედგინათ ფასის შესაბამისობა იმ აქტივების, რა თანხასაც ისინი იხდიდნენ. მიზანი ძალიან მარტივად, თავისი სავარაუდო დანაშაული და შეუსრულებელი ვალდებულებები იქნეს გადაფარული. გუშინ გვიან საღამოს ამ საკითხზე კომენტარის გაკეთება გადაწყვიტა ასევე TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბურცლიკიძემ. მედია ბრიფინგი იყო მოკლე, 5 წუთიანი და ძირითად ამონარიდებს აქვე გთავაზობთ. ოდნავ მოგვიანებით განცხადება გაავრცელა საქართველოს ეროვნულმა ბანკმაც სწორედ TBC-ს გენერალური დირექტორის განცხადებაზე დაყრდნობით. ჩვენ შევიწინეთ აქტივები და ვალდებულებები, ჩვენ არ შეგვიძენია ბანკი, შესაბამისად ჩვენ ინტერესი არ ქონია მთლიანად ბანკი შეგვესწავლა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ინტერესი არ ქონდა მთლიანად ინსტიტუტი შევაწერეთ ფინანსური შემოწმება და ამის შესაბამისად ჩვენ რაც გვინდოდა ის შევიწინეთ. TBC ბანკში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პროგრეს ბანკთან დაკავშირებით, ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით საერთაშორისო აუდიტორებული დასკვნა არ არის. მედიაში დღეს გავრცელებული აუდიტორული კომპანია Deloitte-ის წერილი ეხება TBC ბანკის მიერ პროგრეს ბანკის აქტივებისა და ვალდებულებების შეძენასთან დაკავშირებული გარიგების მომენტში ხელმომწერი პირის უფლებამოსილების საკითხს და არანაირი კავშირი არ აქვს პროგრეს ბანკის გადარიცხვებთან დაკავშირებულ რაიმე დასკვნასთან. კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ მედიაში გავრცელებული ეგრეთ წოდებული დოკუმენტი, რომელიც ვითომ და ფულის გათეთრების თემას უკავშირდება, საქართველოს ეროვნულ ბანკს არ აქვს. ჩვენ მივმართეთ TBC ბანკს, თუკი მათთან არსებობდა მსგავსი დოკუმენტი დაუყოვნებლივ გადაეცათ პროკურატურისთვის და მოეწოდებინათ ეროვნული ბანკისთვის. თუმცა TBC ბანკმა დაადასტურა, რომ მედიაში გავრცელებული შინაარსის მქონე აუდიტორული დასკვნა TBC ბანკს არ მიუღია და შესაბამისად არც გააჩნია. ორშაბათიდან მოყოლებული ვამბობ და მის გადამოწმება ყველაზე იოლია, რომ მე პირადად ვერ წარმომიდგენია, რომ ლონდონის ბირჟაზე რეგისტრირებული კომპანია, რომელიც იმატებს პორტფელს ბანკის აქტივ პასივებს თუ სხვას, ამ მთლიანად ბანკს და მათ შორის ცხადია ვალდებულებებსაც, ეს ყველაფერი მომხდარიყო აუდიტის შემოწმების გარეშე. მართლა ვერ წარმომიდგენია, გულწრფელად გეუბნებით და ამიტომ მივყვებით თემას და ძალაშია ჩვენი შეთევაზება ამ თემაზე საჯარო საუბრისა. და კიდევ მინდა როგორც ყოველთვის ბოლომდე გულწრფელი ვიყო, რადგან ჯერა ამ ინსტიტუტის და მისი გუნდის, თუმცა ვერ წარმომიდგენია, რომ ეროვნული ბანკი არ ფლობდეს სრულად დეტალურ ინფორმაციას 3 წლის წინ პროგრეს ბანკის აქტივების და ვალდებულების უდიდესი ნაწილის TBC-ის მიერ შეძენასთან დაკავშირებით. აი, უბრალოდ ადიქით და ჩათვალეთ, რომ მე ამისი არ მჯერა და არც დავიჯერებ. და იმის ფონზე, რომ ეროვნული ბანკის შესაძლოა ვერ ან არ აკონტროლებდეს ყველა ტრანზაქციას, ეს ნორმალურია. ამისთვის სხვა სამსახურებიც არსებობს, რომელიც რეაგირებს გუნივრული ან ყველა ნებისმიერი საეჭვო გადარიცხვის საფუძველზე. მაგრამ
ფინანსურ სტაბილურობაზე ქვეყანაში მოქმედ მთავარ ინსტიტუტს და რეგულატორს არ ქონდეს მინიმუმ 100 მილიონიანი გარიგების ყველა დეტალი, ეს არ იყოს დაარქივებული, ნაკლებად სარწმუნოა. სარწმუნო არ არის, ნამდვილად არ არის. TBC-ის მიერ რესპუბლიკა ბანკის და შემდგომ პროგრეს ბანკის პორტფელის ნაწილის შეძენამ მახსოვს გვარიანად შეატორტმანა ლარი, ეროვნული ვალუტა, რომლის ახსნაც ისეთივე ადეკვატური იყო, როგორც ეხლა 3 წლის თავზე ხდება. ეროვნული ბანკი პირველია, ვისაც ვეპასუხებთ შემდგომ კვირაში ამ და სხვა თემებზე სასაუბროთ, წინასწარ შემიძლია თქვა, რომ უკლებლივ ყველა მხარეს მონაწილეობით ცალკე ნებისმიერ ფორმატში აარჩიონ. ზოგადად ეს არის ძალზე ცევდიანი და მძიმე ისტორია, რომელიც კიდევ ერთხელ ასახავს ჩვენი მართველი სისტემის სუბიექტურობას და მაპატიეთ ამ დილა უთენია და უსუსურობასაც. აუხსნით ჩემ მეჭვებსაც, TBC მოახერხა და შეიძინა მისთვის მაქსიმალურად მისაღები პორტფელი, რომელიც შედგებოდა აქტივებისგან და ვალდებულებებისგან. ცხადია ეს დადასტურდა და მოხდა აუდიტორული დასკვნით. ცხადია ეს იყო ანგარიშგაწევა სახელმწიფო პირების მიმართ და კონკრეტულად ეს პირები არიან ბიძინა ივანიშვილი და კახა კალაძე. ცხადია ამ ტრანზაქციით გაიზარდა TBC-ის როგორც აქტივები, ასევე მოიმატა ვალდებულებებმა. თუმცა რესპუბლიკას აქტივების შეძენასთან ერთად ეს ჯამში TBC-ისთვის ცალსახად მომგებიანი ნასყიდობა იყო, რომელიც ვერც ერთ შემთხვევაში ვერ შეიძლება შეიცავდეს გათეთრების ან ნებისმიერ პრობლემურ ნიშნებს, რადგან ეს უბრალოდ არ გავიდოდა ბანკის საჯარო სტატუსიდან და მისი თამდევი პროცედურებიდან გამომდინარე. თავად პროგრეს ბანკი, რომელიც არასდროს გამოირჩეოდა განსაკუთრებული აქტივობით ქართულ საბანკო ბაზარზე, დიდი ალბათობით რჩება ისევ პრობლემური ნაწილით თავისი პორტფელისა, რომლის ლიკვიდირებითაც კავდება უკვე ეროვნული ბანკი და ეს ხდება 2016 წელს. ამას ადასტურებს საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის 2016 წლის, უკვე ხედავთ ეკრანზე, 18 ოქტომბრის 622 განკარგულება. თუმცა შემდგომ სხვადასხვა მიზეზების გამო ეროვნული ბანკი წყვეტს ამ ლიკვიდაციის პროცესს და ეს უკვე ხდება შარშან, ანუ 2018 წლის 18 სექტემბრის განკარგულებით და აუქმებს პროგრეს ბანკის ლიკვიდაციას, აუქმებს მის უკლებლივ ყველა ინდიკაციას ეროვნულ ბანკში, ეროვნული ბანკის რეესტრიდან ამოღების ჩათვლით და პროგრეს ბანკს ახალ სტატუსს. გარდაიქმნას არასაბანკო საქმიანობის საზოგადოებას უმწესებს. ამ გადაწყვეტილებას წინ უძღვის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შესაბამისი განკარგულება, 2018 წლის 27 ივნისით თარიღდება ეს განკარგულება და მისი ნომერია 133-04. ცნობილია პროგრეს ბანკის ლიკვიდატორის ვინაობაც ის როინ ცაციაშვილია. რა მოხდა და რა დალიკვიდირდა ეროვნულ ბანკში და რატომ შეჩერდა პროგრეს ბანკის ლიკვიდაცია, თუმცა სრულად გაქრა ეროვნული ბანკის რადარებიდან და მათ შორის არქივიდან. რატომ ქრება ამ და სხვა კომერციული ბანკების დოკუმენტაცია რეგულატორში, ასევე გახდება ჩვენი მოკითხვის მთავარი თემა. ეროვნული ბანკის გუშინდელი გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთის ზრდაზე ახსნილი ინფლაციის შემდგომი ესკალაციის გასაჩერებლად, რასაც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ოქტომბრის კვლევის მიხედვით 2019 წლის ყველაზე მაღალი წლიური ინფლაცია, ანუ 12 თვეზეა საუბარი მომსახურებაზე და ფასებზე. მოდი მსოფლიო ქვეყნებს გადავხედოთ, მაინც ვენესუელაში დაფიქსირდა, სადაც ჯვარი გვეწეროს 200,000%-ით. როგორია, აი წარმოსათქმელადაც რთულია რა თქმა უნდა გრაფიკას წარმოსაჩენად. ეს არის რაღაცა, ეს ნიშნავს არათუ ჰიპერინფლაციას, ეს ნიშნავს ფულის სრულ გაფუჭებას და მოშლას. მეორე ადგილზე მაინც ზიმბაბვეა 79%-იანი ინფლაციით, მესამეზე არგენტინა. ორნიშნად მეტი ინფლაცია ჯამში მსოფლიოს სულ 17 ქვეყანაში ფიქსირდება. და 2019 წლის ბოლოსთვის კი დეფლაცია, ანუ ფასების შემცირება შესაბამისად მოსალოდნელია 3 ქვეყანაში, ეს არის არაბთა გაერთიანებული საემირო, საუდის არაბეთი და ერიტრეა. საქართველოში 2019 წლის სექტემბერში საქართველოში წლიურმა ინფლაციამ 6.4%-ს მიაღწია, თუმცა წლის ბოლომდე სავალუტო ფონდი საქართველოსთვის 5.4%-იან ინფლაციას პროგნოზირებს. საქართველოზე მაღალი ინფლაცია 44 ქვეყანაშია. მოსალოდნელი სომხეთში 1.5%-იანი ინფლაციაა, სამეზობლოს რომ გადავხედოთ, აზერბაიჯანში კი 2.8%.
კარგი, გავედით სხვა ამბებზე. ვახტანგ ბუცხვიკიძემ გუშინ გვიან საღამოს გამართა, როგორც გითხარით, შეხვედრა მედიასთან 5-წუთიანი ბრიფინგი და მოგვიანებით მას ეროვნული ბანკის განცხადებაც მოყვა, რომელიც გამორიცხავს TBC-ზე დაყრდნობით, რომ აუდიტირებული დასკვნა ადასტურებდეს რაიმე ტიპის საეჭვო ტრანზაქციას. ესეთი რამ არ არსებობს. ესტონური მოდელიდან გამომდინარე, რეინვესტირების მოცულობა თითქმის ორჯერ გაიზარდა. რეინვესტიციების მოცულობა 2017 წელს 2016 წლის მაჩვენებელთან შედარებით თითქმის ორჯერ მეტი, 658 მილიონ დოლარი შეადგინა. ამას პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე აცხადებს. შავ ზღვაზე პორტ კონსტანცადან ბათუმის პორტამდე საპარტნიორო საკონტეინერო გემი ინიშნება. ეს სამხრივი ხელშეკრულება სააქციო საზოგადოება საქართველოს რკინიგზის შვილობილოვმა კომპანია GR ლოჯისტიკა და ტერმინალებს, აზერბაიჯანის კასპიის ზღვის სანაოსნოსა და რუმინულ კომპანია გრამპეტ შორის გაფორმდა. GR ლოჯისტიკა ტერმინალებსა და გრამპეტ შორის გაფორმებული მემორანდუმი შავ ზღვაზე საფიდერო მიმოსვლას ისახავს მიზნად. მემორანდუმის თანახმად ახალი რეგულარული საკონტეინერო გემი ბათუმის პორტს რუმინეთში კონსტანცას პორტთან უმოკლეს ვადებში დააკავშირებს. გადაზიდვის პროცესის გამარტივებული პროცედურა დერეფანში სატვირთო გადაზიდვის მოცულობის ზრდას შეუწყობს ხელს და აღნიშნული მარშრუტის უპირატესობას საქართველოს გავლით ევროკავშირის ბაზართან პირდაპირ წვდომა წარმოადგენს. ჩინეთიდან ევროპის ბაზრისთვის განკუთვნილი სატრანზიტო ტვირთის გადაზიდვის დრო კი 15 დღემდე შემცირდება. სატვირთო გადაზიდვებისა და ლოგისტიკის სფეროში ეფექტური და კვალიფიციური მომსახურება გლობალური ეკონომიკის ზრდაზე უდიდეს როლს თამაშობს. აღნიშნული მემორანდუმის ხელმოწერით საქართველოს რკინიგზის შვილობილი კომპანია GR ლოჯისტიკა და ტერმინალები საკუთარ წვრილის შეტანაზე ფიქრობენ საქართველოს სარკინიგზო დერეფნის კონკურენტუნარიანობის ამაღლების საქმეში. ერთსაც აღნიშნავ, რომ კომპანია გრამპეტი სარკინიგზო სატვირთო გადაზიდვების სფეროში ერთ-ერთი ლიდერია ევროპაში და ყოველწლიურად გრამპეტ ჯგუფს თითქმის 22 მილიონი ტვირთი გადააქვს. გუშინდელ პრეზენტაციაზე ირაკლი ქარსელაძემ აღნიშნა, რომ 2020 წელს დასრულდება ქუთაისის სამტრედიის შემოვლითი 200 მილიონიანი მაგისტრალური 51 კილომეტრიანი ახალი ორი ზოლის მშენებლობა, რაც ამ მიმართულებით ორმხრივ უსაფრთხო მოძრაობას უზრუნველყოფს და ამასთანავე ქალაქ ქუთაისში მოძრაობას განტვირთავს. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია კი კურორტ ბახმაროს წყალმომარაგება, წყალარინების სისტემისა და წყალარინების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობის პროექტირებას იწყებს. შესაბამის დოკუმენტს ხელი მოაწერეს წყალმომარაგების კომპანიის დირექტორმა ეკატერინე გალდავამ და ასევე კომპანია წყლისა და შენობების ინჟინერიას დირექტორმა კონსტანტინე სანაძემ. ბახმაროში დღემდე არ არსებობს წყალმომარაგების ცენტრალიზებული სისტემა, არც კანალიზაციის ქსელი ფუნქციონირებს და გამწმენდი ნაგებობა, შესაბამისი ინფრასტრუქტურა არ არსებობს და ამის გამო ცხადია დაბას წყალი შეზღუდული გრაფიკით მიეწოდება. ყველა შემთხვევაში ესეც კარგი ამბავია. 2020 წელს დაუბრუნდეთ ირაკლი ქარსელაძეს და გზების დეპარტამენტს. საერთო ჯამში დაგეგმილია 600 კილომეტრამდე გზის რეაბილიტაცია და პერიოდული შეკეთება. ამასთანავე გათვალისწინებულია ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ზუგდიდში, ქუთაისში, ფოთში, ხობში, ნინოწმინდა, ლაგოდეხი, სხვა ქალაქებშიც ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელთა ჯამური ღირებულება 150 მილიონი ლარია. ერთი ინფორმაციაც საგზაო დეპარტამენტის უფროსისგან, ამ დროისთვის ჩქაროსნული მაგისტრალების ნაწილში აშენებულია 200 კილომეტრის გზა და სამუშაოები მიმდინარეობს 140 კილომეტრზე. 2020 წელს აქტიურ ფაზაში გადადის რიკოთის, ქვეშეთი კობისა და საერთაშორისო მაგისტრალური გზების სხვა მონაკვეთების მშენებლობა. სამუშაოები იწარმოებს 175 კილომეტრის გზაზე, რომელთა ჯამური ღირებულება ამ ყველა ჩემს მიერ ჩამოთვლილი მაგისტრალებისა, ცხადია ბატონ ირაკლი ქარსელაძეზე დაყრდნობით 5 მილიარდ ლარია. 5 მილიარდ ლარს შეადგენს. მე ვერ გეტყვი დაესწრო თუ არა ირაკლი ქარსელაძის პრეზენტაციას, თუმცა რომან გოცირიძემ კომენტარი გააკეთა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაზე გაზარდოს ფინანსირების განაკვეთი. რასაც აფასებს როგორც იძულებით ნაბიჯს, რადგან ციტირებ ბატონ რომანს, სხვა გამოსავალი ლარის კურსის ვარდნის შესაჩერებლად და ინფლაციის მოსათოკად არ არის. სამწუხაროდ ეროვნული ბანკი ერთი ხელით საქმეს აკეთებს და მეორე ხელით თავად აფუჭებს. გუშინ რეფინანსირების განაკვეთი აწია, დღეს კომერციულ ბანკებს მისცა 2 მილიარდ 300 მილიონი ლარის რეფინანსირების სესხი.
რა აზრი აქვს პროცენტის აწევას, თუ კი კომერციულმა ბანკებმა იგივე რაოდენობის ფული გაიტანებს. აცხადებს ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი და ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო ფრაქციის ლიდერი რომან გოცირიძე. ორგანიზმის სიტყვის შემცველობასთან დაკავშირებით ახსნა განმარტებითმა და საგანმანათლებლო მუშაობამ პირველი შედეგები უკვე გამოიღო, ამას აცხადებს ამირან გამყრელიძე. ტყვის განმეორებითი ანალიზის შედეგების მხრივ პოზიტიური ტრენდია. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ ოჯახები, სადაც კვლევისას ტყვის შემცველობა მომატებული იყო, ხელახლა შემოწმდნენ და ამ მხრივ პოზიტიური შედეგია. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ასევე პოზიტიური შედეგი ექნება დღეს ამინ საქართველოში, რომელიც კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებით და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. და ეხლა თქვენ გრაფიკზე ხედავთ აი ამ ჰაერის მასების ურთიერთქმედებას. და საქართველოში კი აქედან გამომდინარე მოსალოდნელია დრო გამოშვებითი მოღრუბლობის მომატება, უმეტესწილად უნალექოთ და მაინც იქროლებს სუსტი ქარიო. დანარჩენს თქვენ ხედავთ უკვე ჩვენს გრაფიკაზე 20 გრადუსზე თითქმის 20 გრადუსზე მეტია საქართველოს თითქმის ყველა ქალაქში, დაბაში თუ დასახლებაში ცხადია გარდა შედარებით მაღალმთიანი რაიონებისა, ქალაქებისა, დაბებისა თუ დასახლებისა. კვლავ ბაკურიანი და ახალქალაქი შემიძლია გამოყო, სადაც არის მასა გათხრება 17-18 გრადუსით. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობს საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობთ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე. გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ.
პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. Let's go. შარდის შეუკავებლობა ხშირად გახსენებთ თავს და უხერხულ სიტუაციებს გიქმნით. იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. კამპეტის უროლოგიური საფენი დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. სპეციალური დიზაინის მქონე საფენი სუპერშემწოვი გრანულების მეშვეობით სწრაფად იწოვს სითხეს და უზრუნველყოფს თქვენს კომფორტს. დაიბრუნეთ თავდაჯერება და ისიამოვნე ყველა მნიშვნელოვანი მომენტით კამპეტთან ერთად. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან კეშბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ ხუთშაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 4 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. მეგა ჯეკპოტი 20,000 ლარი. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი, შენი იღბლიანი რიცხვი. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. სველი ხოლად ცუდი ამინდივით გაწუხებს. მიიღეთ ფლავამედის სიროფი, ფლავამედის შუშხონა ტაბლეტი ან პატარა ტაბლეტები. ფლავამედი ამბროქსოლის წყალობით ათღიერებს ნახველს და აადვილებს ამოხველებას. ფლავამედის სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა გემოვნების მომხმარებლისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება ტერაფლუს დრო. ტერაფლუ ექსტრას ფორმადი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. ტერაფლუს დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. 30 ოქტომბერს 19 საათზე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ქალაქს გჭირდებით მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ. ჩიპიკაოს მინი კრუასანების. ჩიპიკაოს კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშეს ასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ძალა. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. სწორად შერჩეული წყალი სწრაფად აღადგენს წყლის ბალანსს თქვენს ორგანიზმში ფიზიკური აქტივობის დროს. ბაკურიანი სპორტი, ვარჯიშის მთავარი წესი. ბავშვის ჯანსაღი ყვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული ყვების საიდუმლო.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გუშინდა დღეს საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ საქართველოს პოზიციებზე მსოფლიო ბანკის რეიტინგებში, თუმცა ქვეყანას არც ელექტრონული მმართველობასთან დაკავშირებულ რეიტინგში აწყენდა საკუთარი პოზიციების გაუმჯობესება, მაგრამ მაინც doing business-იდან გამომდინარე ვაჭრობის მიმართულებით ალბათ ყველაზე მეტად გვიწევს ყურადღების გამახვილება. ელექტრონულ თემატიკას და მმართველობას რაც შეეხება, ამ მხრივ ნაბიჯების გადადგმა სხვათა შორის სახელმწიფო სერვისების სააგენტოში არის უკვე დაწყებული. მინდა გითხრათ, რომ ამის დასტურია კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა და ასევე კვალიფიციური ელექტრონული შტამპი, რომელიც ელექტრონული დოკუმენტის დამოწმების ერთ-ერთი სანდო საშუალებაა, რაც ბიზნესს და სხვათა შორის არა მხოლოდ მათ აძლევს საშუალებას შექმნას სრულიად მომხმარებელზე სრულად ორიენტირებული პროდუქტები, დისტანციურად ეკონტაქტოს მომხმარებელს ციფრულად და არა ქაღალდზე. ასევე მისი საშუალებით განახორციელოს უსაფრთხოების თვალსაზრისით მაღალი რისკის შემცველი ტრანზაქციები. აი მიუხედავად ესეთი შთამბეჭდავი აღწერილობისა, მე დარჩენილი მაქვს გარკვეული კითხვები, რისთვისაც პარასკევს საქმიანი დილის პირველ სტუმრად მოსვლა სწორედ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს თავმჯდომარეს ზურაბ სანიკიძეს ვთხოვე და მასთან ერთად ვხსნი საქმიანი დილის სტუმრიანობას პარასკევ დღეს. დილამშვიდობებს მოგესალმებით. ეს არის მხოლოდ ინტრო ამ შემთხვევაში, რომელიც ჩვენგან BMG-სგან მომდინარეობს, რეალურად რასთან გვაქვს საქმე და რა სამუშაო უძღოდა წინარე ამ გადაწყვეტილებას, რომლის პრეზენტირებასაც დღეს ვახდენთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი და მადლობა ამ საკითხისთვის ყურადღების დათმობისთვის. ზოგადად თუ შეიძლება რომ მოკლედ ვახსენო, ბუნებრივია რომ მთავრობის საერთო იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიზანი არის ელექტრონული მმართველობის და ელექტრონული დემოკრატიის განვითარება, ხელშეწყობა, გაეროს მდგრადი მიზნებთან ამ კუთხით შესაბამისობა და საერთოდ ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე ამ კუთხით ცვლა და ბუნებრივია ამ ყველაფერში ელექტრონულ მმართველობას ერთიანობაში ძალიან დიდი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლიც კი აკისრია. ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ საერთაშორისო ინდექსებს, რა თქმა უნდა, ეს არის როგორც შიდა, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე მნიშვნელოვანი მიმართულება. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხს, რაც დღეს უნდა ვისაუბროთ, ეს არის კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა, კვალიფიციური ელექტრონული შტამპი, ზოგადად სანდო კვალიფიციური მომსახურება. ეს ყველაფერი ემსახურება რამდენიმე მიზანს. უპირველეს ყოვლისა ეს არის ბუნებრივია განვითარება ამ კუთხით ჩვენი მიმართულების და ეს არის რა თქმა უნდა დროის დაზოგვა, ეს არის ადამიანის რესურსის დაზოგვა. თქვენ თავადაც ახსენეთ შეცავალში, რომ ქაღალდზე ამ მატერიალური ხელმოწერის ელექტრონული ხელმოწერის ჩანაცვლება და კიდევ უფრო მეტად უსაფრთხოების და სანდოობის უზრუნველყოფა. რადგან დღეს ჩვენ შეგვიძლია თამამად ფაქტიურად ვთქვათ, რომ ყველგვარი გაყალბება წარმოუდგენელი იქნება ხელმოწერის, როდესაც ეს იქნება ელექტრონული სახით, თუ ეს არის გამჭვირვალე პროცესი, ეს არის მნიშვნელოვანი პროცესი. ჩვენ ამისთვის გავიარეთ ასევე საერთაშორისო აუდიტორიული კომპანიის შეფასება და ავტორიზაცია შემდგომ ყველაფრის და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო შეგვიძლია ვთქვათ, ვართ ის სააგენტო, რომელიც უზრუნველყოფთ ამის კვალიფიციურად, სანდოდ და უსაფრთხოდ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი ბიზნესისთვის და თითოეული მოქალაქისთვის მიწოდებას. ბატონ ზურაბ, სანამ საერთაშორისო აუდიტთან დაკავშირებით, რომელიც თავიდანვე განსაზღვრული იყო, როგორც კანონის ნორმა, რაც მე ამოვიკითხე, უბრალოდ მაინტერესებს რამდენად აუცილებელი იყო კანონში თავიდანვე, რომ აუდიტი ყოფილიყო საერთაშორისო, ანუ ეს მაზანდა რატო არის აწეული უმაღლესი ხარისხის გამჭვირვალობისა და რატო დაწესდა ეს გამჭვირვალობის ესეთი უმაღლესი სტანდარტი, იმიტომ რომ ეს ერთის მხრივ გვაძლევს გამჭვირვალობის და ვერიფიკაციის მაღალ დონეს, მეორეს მხრივ ეს არის საკმაოდ მაღალი ხარჯი, მაგრამ გადაწყვეტილება ფაქტია, რომ კანონის შემოქმედებმა იუსტიციის სამინისტრომ და სხვებმა რაღაცა არგუმენტებზე დაყრდნობით მიიღეს. იცნობთ თუ არა თქვენ ამ არგუმენტებს? ბუნებრივია 2017 წელს როდესაც ამ კანონს ვამუშავებდით, ეს კანონი უკვე მოგეხსენებათ არის ძალაში, 2018 წელს 1 ივლისიდან შევიდა ძალაში და უკვე მთლიანი ნაწილი შეგვიძლია ვთქვათ, სრული კანონი არის ძალაში და ეფექტურად ხდება მისი იმპლემენტაცია. რა თქმა უნდა, და არა მხოლოდ ამ კანონზე მე განმაზოგადებდი და ნებისმიერ რეფორმაზე, მსგავს ხასიათის რეფორმაზე ვიტყოდი, მაგრამ კონკრეტულად ამ კანონს რო დავუბრუნდეთ, მნიშვნელოვანია რომ თამასა იყოს ისეთი, რომ შენ ამის სანდოობა და უსაფრთხოება უზრუნველყო.
ანუ ხარჯი უნდა იყოს რა თქმა უნდა პროპორციული ამ ყველაფრის აუცილებელი და მიზანშეწონილი ჩვენ ზუსტად ამ კრიტერიუმების ფარგლებში ვიმსჯელეთ და ის აუდიტორული კომპანიამ რომელმაც ეს შემოწმება გაიარა და შეფასება ეს იყო ერთადერთი შეიძლება ითქვას ზოგადად საერთაშორისო აუდიტორიის საერთაშორისო აუდიტორული კომპანიასთან მიმართვა იმიტომ რომ ჩვენ ეროვნულ ბაზარზე მსგავსი აუდიტორული კომპანიები მსგავსი გამოცდილების არ გაგვაჩნია იმიტომ რომ ეს არის სიახლე ზოგადად არა მხოლოდ ჩვენთვის პროფილური თემა ბუნებრივია და ჩვენ გჭირდება ისეთი მომწოდებელი და ისეთი კომპანია რომელიც გამოცნობს რომელსაც ამის დიდი გამოცდილება აქვს იმიტომ რომ ეს უნდა უზრუნველყო შენ გადაიტანო შემდგომ ყოველდღიურად შენი მოქალაქეებისთვის და დღეს დაშვებული შეცდომა ხვალ ვერ გამოასწორებ ვერანაირად ამიტომ ბუნებრივია იქნა მიზანშეწონილად და სწორად განსაზღვრული ის რომ უნდა ყოფილიყო შესაძლებელი გამოცდილების მქონე ამის განვითარების მქონე და ეს იყო ერთადერთი შეიძლება საერთაშორისო კომპანია ყოფილიყო მსგავსი ყველა დოკუმენტაცია რომელიც თქვენთან შეხვედრამდე მოვიკითხეთ და შევეცადე გავცნობოდი აღნიშნავს უმთავრეს რომ ეს არის საკმაოდ მაღალი ხარისხის დაცულობა რომელთაც სარგებლობს კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა და ეს დაცულობა არის ფაქტიურად აყვანილი სისტემურ დონეზე. რითი და როგორ არის ეს დაზღვეული შედარებით რომ განმარტოთ. მიღმა ცხადია აუდიტორული საერთაშორისო აუდიტის დასკვნისა. კი ბატონო. გავმარტოთ მაყურებლისთვის მოკლედაც ალბათ როგორ ხდება ეს სრული პროცესი რომ გასაგები იყოს მათ შორის იმ ხალხისთვის ვინც შეიძლება ჯერ არ არის ჩართული და ჩვენი იმედი გვაქვს ძალიან მალე გადავლენ სანდო კვალიფიციური ელექტრონულ ხელმოწერებზე რამდენიმე მარტივი ნაბიჯი უნდა გაიაროს მოქალაქემ იმისთვის რომ მან მოიპოვოს კვალიფიციური ელექტრონული ხელმოწერა და ჩვენ უზრუნველყოფთ მართლა მაინტერესებს ეს ჩემი კომპანიისთვისაც იმიტომ რომ ჩვენი ფინანსური განყოფილება და იურისტები მუდმივად იტოვებენ სხვა ამუნიციასთან ერთად ცხადია რომელიც იუსტიციის სახლიდან და იუსტიციის სამინისტროდან წამოღებული ჩემ პირადობის მოწმობას როგორც კომპანიის დირექტორისას და ის მუდმივად რჩება და დარწმუნებული ვარ ახლა ისინიც გამოიყენებენ ამას ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ ბიზნესმა გამოიყენოს ყოველდღიურად იმიტომ რომ ჩვენ შესაძლოა ვახსენოთ შესაძლოა რა მიზანი აქვს ამას რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი არის ის რომ განმოვითაროთ ბიზნესი განმოვითაროთ საერთაშორისო ხელშეკრულებების განმოვითაროთ სხვადასხვა არა მხოლოდ აუდიტორული ნებისმიერი კომპანიების მიერ გაფორმებული ხელშეკრულებები მოხდეს შეიძლება ვთქვათ სახლიდან გაუსვლელად მარტივად დროის, რესურსის და ყველანაირი დაზოგვის კუთხით და ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის შედეგად. მოქალაქ სამი ნაბიჯია მოკლედ რო ვთქვათ ამისთვის საჭირო თქვენ უნდა გქონდეს პირადობა ID ბარათი ეწოდებული თქვენ უნდა გქონდეთ როდესაც პირადობას იღებთ თქვენ აუცილებლად გამოგეცემათ PIN კოდი შესაძლებელი კონვერტით რომელიც სამწუხაროდ რაც პრაქტიკა მაჩვენა მოქალაქეები როგორც წესი ამას აგდებენ ხოლმე ანუ ალბათ არ აქცევენ ყურადღებას სათანადოდ და ჩვენ ზუსტად ამისთვის ნომერების ამაღლების კამპანიასაც გეგმავთ და მათ შორის ეს გადაცემაც ბუნებრივია და მადლობა ამისთვის და შესაბამის ხელსაწყო გადამყვანი იმისთვის რომ ჩვენ ეს ჩვენი PIN კოდის მეშვეობით ჩვენი ID ბარათი შემდგომ შევაერთოთ ესე ვთქვათ კომპიუტერთან და მოვიპოვოთ ელექტრონული ხელმოწერა. ეს არის მარტივი პროცესი ტექნიკური თვალსაზრისითაც, IT თვალსაზრისითაც, ვთქვათ, ელემენტარული კომპიუტერის ცოდნა და ჩვენ შეგვიძლია ახლაც ვთქვათ და შემდგომაც გავაკეთოთ ეს ჩვენ თავადაც. თუ ბუნებრივია მოქალაქეს რაღაც გარკვეული ტექნიკური ხარვეზი აქვს და თავად შეიძლება რომ ვერ გააკეთოს ელექტრონული ხელმოწერა, ბუნებრივია მოგვათავს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს, იქნება ეს იუსტიციის სახლი თუ ნებისმიერი ჩვენი ტერიტორიული ორგანო და რა თქმა უნდა ჩვენ დავეხმარებთ მას ამ ყველაფერს. ამაზე საკუთარ მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ ონლაინათაც მიგვიღია სწრაფი განმარტებები და დისტანციური მომსახურებაც გვაქვს, არ არის პრობლემად გვილაგდება ეგ თემა. ეს ამ შედეგ ყველაფრის შედეგად უკვე მოქალაქეს ექნება სერტიფიკატი, ანუ საბოლოო ჯამში ამას ქვია რომ ჩვენ გავცეთ სერტიფიკატებს და უკვე ამ სერტიფიკატის მეშვეობით მან შეუძლია რომ გამოიყენოს ელექტრონული ხელმოწერა, რომელიც არის ფიზიკური პირებისთვის და კვალიფიციური ელექტრონული შტამპი, რომელიც არის იურიდიული პირებისთვის. ანუ იმის მიხედვით კომპანიას ვერიფიკაციას უკეთებთ სერტიფიკატის ვერიფიკაცია სერტიფიკატს გავცემთ ამ სერტიფიკატს და შემდგომ უზრუნველყოფთ უკვე ასევე იმას, რომ იმპლემენტაცია მოხდეს მისი ეფექტურად და სწორად. ანუ ჩვენ პროცესს ვაკვირდებით ამავდროულად სამომავლოს. ეს სერტიფიკატები საერთოდ არის 2 წელიწადნახევარი დროში არის გაწერილი. 2 წელიწადნახევრის შემდეგ საჭიროა რა სერტიფიკატი განვაახლოთ. ამასაც თავისი ახსნა აქვს თუ რატო, იმიტომ რომ ის ალგორითმი, რომელიც არის ჩატვირთული ტექნიკური თვალსაზრისით, ზუსტად იმიტომ რომ იყოს უსაფრთხო და ზუსტად იმიტომ რომ სანდოობას და მის კვალიფიცირებას რაიმე კუთხის თუ გინდ რისკიც კი არ გაჩნდეს კითხვით ნიშანზეც რო ვთქვათ, ამიტომ საჭიროა მისი განახლება და ამასაც რა თქმა უნდა სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო უზრუნველყოფს სისტემას. ბატონო ზურაბ, ორი კითხვა დამჭა. რამ შეიძლება დააბრკოლოს ამ ინოვაციის, რომლის მიმართაც მე პირადად ძალიან აღტკინებული და მოხარული ვარ, პოპულარიზაცია ცოტა ცუდი სიტყვა არის, მაგრამ გავრცელება, გამოყენება, როგორც
საჯაროში ალბათ უფრო შედარებით იოლად მოხდება ეს თქვენი მეცადინეობით, მაგრამ კერძო სექტორში, სადაც ასევე დიდი რაოდენობის ხელმოწერებია, რა დაბრკოლებები, პოპულარიზაცია არის ჯამში ამის საჭირო, თუ აი რაიმე დაბრკოლებას ხედავთ პირადად? მე შემიძლია სტატისტიკა გითხრათ იმისთვის, რომ ჩემი პასუხიც იყოს კონკრეტულ სტატისტიკაზე დაყრდნობილი, ჩვენ ამ ეტაპისთვის მილიონზე მეტი სერტიფიკატი გვაქვს გაცემული. უკვე. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მილიონმა ადამიანმა იყო, შეიძლება რამდენიმე განაახლა. მაგრამ მილიონი სერტიფიკატი რაც ცუდი არ არის, თქვათ შეიძლება, იმიტომ რომ 2018 წლის 1 ივლისიდან დღევანდლამდე, მაგრამ ამ კუთხით მნიშვნელოვანია, რომ კვლავ, ესე ვთქვათ, სისტემატურად გქონდეს ჩვენ მიზანმიმართულობა და ასევე თქვენი დახმარება. რამ შეიძლება ამაში ხელი შეგვიშალოს? მე პირადად თამამად გეტყოდით ერთადერთ მიზეზს, ეს არის ცნობიერების ამაღლების ნაწილი და გარკვეული შიში ალბათ თუ შეიძლება ეს სიტყვა გამოიყენოთ ზოგადად სიახლის და მით უმეტეს ოდესაც ელექტრონულ სიახლეს ეხება. კი ბატონო, ალბათ აი ამ კუთხით გვმართებს ყველაზე მეტად მუშაობა უპირველეს ყოვლისა ჩვენ, როგორც სერვისების განვითარების სააგენტოს, იმიტომ რომ ვიზრუნოთ მოქალაქეებზე და მათთან მივიტანოთ სწორი მესიჯი, ეს რატო არის მხოლოდ და მხოლოდ დადებითის მომტანი? ხელმისაწვდომობის, საჭიროების, უსაფრთხოების, სანდოობის და ბევრი სხვა კრიტერიუმის მიხედვით, ამას არანაირი რისკი ამ დამატებითი არ ახლავს. ალბათ ეს არის ერთადერთი, მაგრამ მნიშვნელოვანი მიმართულება, ესე ვთქვათ, რა კუთხითაც ჩვენ გვართებს მუშაობა და მადლობა ისევ თქვენ და ზოგადად მედიას, იმიტომ რომ ამ კუთხით თქვენი დახმარება არის წელსახად. და ჩვენ კიდე დამატებითაც აუცილებლად გავაკეთებთ ამასთან დაკავშირებით სიუჟეტს, ახლა ისმენენ BMG-ის პროდიუსერები ჩვენ საუბარს და დარწმუნებული ვარ მონიშნული ექნებათ, იმიტომ რომ გვაინტერესებს ეს თემა. ბოლო კითხვა. მე ვიცი რომ იუსტიციის სამინისტროს თქვენ სააგენტოს მთელ მთავრობას ეს არ აქვს იმისთვის გაკეთებული, რომ ჩვენ გარკვეულ პოზიციებზე წავწეულიყავით წინ რეიტინგში, ამას სხვა გათვლა ჰქონდა, მე ვიხსენებ ახლა ჯერ კიდევ იუსტიციის მინისტრის განცხადებებსაც ამასთან დაკავშირებით, სხვა განცხადებებსაც, თუმცა ფაქტია, რომ ამითაც ამ გადაწყვეტილებით ჩვენ ეგრეთ წოდებული e-governance-ის მიმართულებით პოზიციებს გავიუმჯობესებთ. რა ინდიკაცია ჩანს ბატონო ზურაბ, გამომდინარე იმ სტატისტიკიდან, რაც თქვენ ბრძანეთ, დაცულობის იმ ხარისხიდან გამომდინარე, რაც თქვენ ბრძანეთ, სად წაიწევა საქართველოს რა პოზიციები შეიძლება გავიუმჯობესოს და რომელ რეიტინგებში? კი ბატონო, მადლობა ამ შეკითხვისთვის, საინტერესო შეკითხვაა და ორ საკითხზე გავამახვილებდი ყურადღებას. ერთი თქვენ ნაწილობრივ რო გახსენეთ, მაგრამ მაინც ბუნებრივია ჩვენი მიზანი აბრევრი და პანაცეა არ არის ის, რომ ჩვენ მივიღოთ თქვა წარმატებები საერთაშორისო რეიტინგებს. რა თქმა უნდა, მიზანი ამ რეფორმის, ისევე როგორც ნებისმიერ რეფორმის, როდესაც მთავრობა ახორციელებს, არის ის, რომ შენ განავითარო და გააუმჯობესო ყოფა შენი მოქალაქეების e-governance-ის კუთხით დაიწიო წინ და ეს არის მნიშვნელოვანი ზოგადად ტენდენცია დღეს დასავლეთ ევროპის ღირებულებებში და ქვეყნებში, იმიტომ რომ ჩვენ ამ გზით ბევრი რამ უნდა განვავითაროთ ქვეყანაში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რა თქმა უნდა, ამ მთლიანი რეფორმის და მთლიანი მიმართულების. რაც შეეხება მეორე, მაგრამ და გადავდივარ უკვე მეორე ნაწილზე, ბუნებრივია რომ ეს ყველაფერი იწვევს როგორც ქვეყნის შიდა, ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, საერთაშორისო ასპარეზზე სხვადასხვა ინდექსების, სხვადასხვა კვლევების და სხვადასხვა რეიტინგებში მატებას. მე ერთ ჩანართს გავაკეთებდი ამ კუთხით, ეს არის ღია მართლობა პარტნიორობა, მოგიხსენებათ ალბათ, OGP, Open Government Partnership. ეს არის ერთ-ერთი ასევე რამაც განაპირობა ჩვენი ასეთი წარმატება და არა მხოლოდ ამან ბუნებრივია საქართველოს მოიხსენებათ იყო ღია მართლობა პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა ეს არჩევითი პრინციპით ხდება სხვა სახელმწიფოები და არასამთავრობო სექტორი ირჩევს სახელმწიფოს რომელსაც ექნება წილად პატივი რომ იყოს OGP-ის ღია მართლობა პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა ჩვენ ვიყავით 2 წლის წინ ამ პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყანა აგვარჩიეს ხმათა აბსოლუტური უმრავლესობით ჩვენ ვიყავით საფრანგეთის შემდეგ და ისეთი ქვეყნები იყვნენ ჩვენამდე თავმჯდომარე როგორც არის ამერიკა, ბრიტანეთი, საფრანგეთი თავმჯდომარი სტატუსით, დიახ. ზოგადად 11 ქვეყანა არის მთლიანი მასშტაბით სამთვალყურეო საბჭოს წევრი, მათ შორის საქართველოს და ამ 11-დან ხდება კვლავ შემდეგ უკვე თავმჯდომარის არჩევა. ჩვენ ერთი წლის ვაზით ვიყავით თავმჯდომარე. ალბათ მოგეხსენებათ თქვენს და მაყურებელსაც ღია მართლობა პარტნიორობის გლობალურ სამიც უმასპინძლეთ, სადაც 2500-მდე მონაწილე ჩამოვიდა ჩვენთან, მათ შორის რამდენიმე პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და ჩვენმა პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის სამინისტრომ უმასპინძლა ამ ღონისძიებას და ძალიან დიდი აღიარება მოიპოვეთ, შეგვიძლია ასევე ყოველგვარი უხერხულობის გარეშე თამამად გითხრათ. ეს ყველაფერი ზუსტად არის ინდიკატორი იმის, რომ რამაც ელექტრონული მართლობა და e-governance არის ერთ-ერთი
ქვაკუთხედი ზუსტად OGB-ის და ღია მართლობა პარტნიორობის. თუმცა რა თქმა უნდა, მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებთ. მსოფლიო ბანკის რეიტინგებში ნებისმიერი World Justice Project-ის ინდექსები, რაც არის მსოფლიო მართლმსაჯულების ინდექსი, ამ კუთხით ელექტრონული მართლობა ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს იპოვებს. იმ 6-7 კომპონენტში, რომელიც ყოველწლიურად ფასდება, ანტიკორუფციული კუთხით, სახელმწიფო მართლობის კუთხით და რეგულაციების ეფექტურობის კუთხით, ბუნებრივია ელექტრონული მართლობა ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება ერთ-ერთი მთავარი საზომი და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინები, რომ ეს საერთაშორისო რეიტინგებშიც ჩვენ წინ წასვლას გამოიწვევს, რაც კიდევ უფრო შემდგომ განაპირობებს იმას, რომ უფრო მეტი ინვესტიცია შემოვიდეს ქვეყანაში, დემოკრატიის ხარისხი კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს და ჩვენი მათ შორის ევროატლანტიკური ღირებულებების კუთხით კიდევ უფრო მეტი წინწასვლა გქონდეს ქვეყანას, როგორც შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ჩვენ ღრმად გვწამს, რომ მადლობა ზურაბ სანიკიძე, მადლობა მას ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის, სახელმწიფო სერვისების სააგენტოს თავმჯდომარეს. საუბრისთვის რეკლამამდე კიდევ ერთ ეს თემაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც უკლებლივ ყველა თბილისის მაცხოვრებელს აწუხებს. და თქვა ხოთში არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ ძღოლი ხართ თუ ქვეითი, საცხოვრების განტვირთვის მიზნით თბილისში ავტომობილების ნაკადების მართვის ეგრეთ წოდებული ჭკვიანი სისტემა დაინერგება. როგორც თბილისის მერმა კახა კალაძემ გვითხრა, სამუშაოები დაწყებულია და მას მთელ ქალაქზე გავრცელებისთვის ალბათ რამდენიმე თვიანი პერიოდი სჭირდება სულ. თემის დეტალები სიუჟეტში გავშალეთ თათია ჩაფიჩაძესთან ერთად და ვნახოთ BMG-ის მიერ მომზადებული სიუჟეტი. თბილისის მერია დედაქალაქში საცობების განტვირთვის მიზნით ჭკვიანი სისტემების დამონტაჟებას იწყებს. პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ხორციელდება. პროექტის ფარგლებში შუქნიშნებზე დეტექტორები დამონტაჟდება, ელექტრონული პროგრამა კი დროის კონკრეტულ მონაკვეთში ნაკადების მოცულობასთან დაკავშირებით ინფორმაციას ავტომატურ რეჟიმში მიიღებს. თბილისის მერის კახი კალაძის განმარტებით შედეგად ნაკადების ოპტიმალური მართვა გახდება შესაძლებელი. ყველა განვითარებულ ქალაქში არის ეს მიდგომა და ამდაგვარი პროექტები განხორციელებული და თბილისშიც, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ ქალაქის მართვა განხორციელდეს ამ ახალი ჭკვიანი შუქნიშნებით, რომ შევძლოთ, მაგალითად, თუ გვაქვს კონკრეტულ ქუჩაზე რაღაც გარკვეული საცობი, იქ მაგალითად დავაჩქაროთ მოძრაობა, ან პირიქით შევზღუდოთ. მომეტებული სატრანსპორტო ნაკადების ფონზე შექმნილი საცობების გამო სწორი პოლიტიკის მართვის დანერგვის აუცილებლობაზე საუბრობს სატრანსპორტო საკითხთა კომისიის წევრი შალვა ოგბაიძე. მისი ინფორმაციით სატრანსპორტო ნაკადების მართვაზე 5 თვიანი კვლევა გერმანულმა კომპანიამ უკვე დაასრულა. კონკრეტული ანალიზის საფუძველზე კი სისტემების დანერგვა იანვრიდან უნდა დაიწყოს. სწორი მართვა არის გამომდინარეობს სპეციალური მოწყობილობების და სისტემების დანერგით, რომელსაც ქვია ჭკვიანი სისტემები. ეს იქნება მოწყობილობა, რომელიც დეტექტორები, რომელიც აღრიცხავს ავტომობილების ნაკადს, ეს იქნება კამერები, მიკროფონით გნებავთ, ეს იქნება სისტემა, რომელიც მოახდენს პრიორიტეტიზაციას, თქვათ ავტობუსების, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გავლის ან სამაშველო სამსახურების სახანძრო იქნება, სამეცნიერო იქნება. ეს არის რთული, როგორც საზღვარგარეთ მიღებულია ესეთი გონიერი მართვა სატრანსპორტო ნაკადების და აი ეს ჩაატარა გერმანულმა კომპანიამ GOPA. ეს იყო 5 თვიანი ძალიან სერიოზული კვლევა და იმედია იანვრიდან თუ რამე ისეთი არ მოხდა, დაიწყება უკვე სპეციალური გაყოფილება შეიქმნება მერიის სამსახურში, ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში. ესეთი მინი დეპარტამენტი შეიქმნება, რომლებიც დასხდებიან 112-ის შენობაში და იქიდან გაუწევენ მეთვალყურეობას. მერიაში აცხადებენ, რომ ამჟამად შესყიდვების პროცედურები მიმდინარეობს. სისტემა ქალაქში ეტაპობრივად რამდენიმე თვის განმავლობაში დაინერგება. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. აქცია სილქნეტისგან. აირჩიე სატელიტური ტელევიზია სილქსატის სასურველი პაკეტი და მიიღე 50%-იანი ფასდაკლება გააქტიურებიდან თვის ბოლომდე და კიდევ 2 თვე. უყურე ლეგალურ კონტენტს მხოლოდ 8 ლარად. ან პლუს 1 ლარად. მიიღე დამატებით 2 სიმბარათი მეტი M-პაკეტებით. იჩქარე. აქციის ჩართვა შესაძლებელია 15 ნოემბრამდე. სილქნეტი. ყველაფერი კავშირშია. გასტროტეკი. ხორეკას აღჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66.
კი, ამ სათამაშოს გაგატა ნინი გამებუტა და იქნებ შემირიგდეს რამ. ეს კლავ ჩემს გიუნას ჩაუტანე რომ პირი ჩაიტკბა რომს. ლუკაშვილო, ნაირა იყო მოსული მაღაზიის გამყიდველი. მისი დიშვილი. გავხსნით ლუკას. თქვენ სამანათებს ჩვენ წავიღებთ ნებისმიერი მიმართულებით. უალინგ ჯგუფი გთავაზობთ ოჯახურ მეგობრულ გარემოს. დაცულ საცხოვრებელ კომპლექსს. სამწლიანში და უპროცენტო განლაგებას და დასრულებულ ბინას, სადაც გადასვლას პირველადი შენატანის შემდეგ შეძლებთ. უალინგ ჯგუფი. სრულყოფილი გარემო შენი ცხოვრებისთვის. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარე 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზას. მოიგებ ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. ევროპული ხარისხის LED განათება 5 წლიანი გარანტიით. ახალი შოურუმი ხიზანიშვილის რვაში. გაინათე ცხოვრება ვიტაკთან ერთად. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. Let's go. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადი საღმძრელი ყავისთვის? 7 Days-ის mini croissant-ით Comment te dire adieu? და 7 Days-ის mini ბისკვიტით. Cœur de silex, 7 Days-ის mini croissant-ით და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვრების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას ხვედით იმონენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკები. მზად ხარ ჯანსაღი ღიმილისთვის. ახალი Colgate Total იცავს მინანქარს, უზრუნველყოფს პირის ხრუდან უსიამოვნო სუნის განეიტრალებას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას და შენ სრულიად მზად ხარ. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. ოქტომბერს 19 საათზე. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22.
იმუშავე ონლაინ, შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 30 გიგაბაიტი მხოლოდ 25 ლარად. ბილაინი ასწორებს. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავადი ცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ეროვნულ ბანკს პროგრეს ბანკთან დაკავშირებით ყველა ინფორმაცია აქვს ამის შესახებ TBC ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებელი პადრი ჯაფარიძე აცხადებს. პადრი ჯაფარიძის თქმით, ეროვნულ ბანკს პროგრეს ბანკთან დაკავშირებით იმაზე მეტი ინფორმაცია აქვს, ვიდრე ამბობს. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ინიციატივით ICT-ის, Pricewaterhouse's და GIZ-ის ფინანსური მხარდაჭერით რეტროსპექტიული რეგულირების ზეგავლენის შეფასება საუბარია ექსპოსტრიას თემატიკაზე მომზადდა. ამ თემაში ირაკლი კოუზანაძის იყო ჩართული. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა 2019 წლის 9 თვის საქმიანობის სტატისტიკა გამოაქვეყნა და გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 9 თვეში ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში ბიზნესის 259 მიმართვა დაფიქსირდა. მეწარმეების მიმართვის საფუძველზე იმავე პერიოდში ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა ბიზნესის ინტერესების მხარდასაჭერად ადმინისტრაციულ ორგანოებთან მიმართებით 137 წერილობითი რეაგირება მოახდინა, მათ შორის 76 შუადგომლობა, 31 რეკომენდაცია, 30 დასკვნაც გააგზავნა და ამ პერიოდში დასრულებული საქმეების სულ 129 საქმეზეა საუბარი, 68%-ში სახელმწიფო უწყებებმა სრულად გაიზიარეს ბიზნეს ომბუდსმენის პოზიცია, ან ნაწილობრივ გაითვალისწინეს. აპარატის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით ყველაზე ხშირად კომპანიები ბიზნეს ომბუდსმენს ტრადიციულად საქართველოს ფინანსთა სამინისტროსთან და მასში შემავალ სხვადასხვა უწყებებთან შუამდგომლობის თხოვნით მიმართავენ. უმრავლესობა მცირე და საშუალო ბიზნესია და მომართვიანობის ძირითადი ნაწილი უკავშირდება საგადასახადო ადმინისტრირებასთან დაკავშირებულ საკითხებს. სხვა შორის მომართვიანობის 50% წარმოების მომსახურებისა და საცალო საბითუმლო ვაჭრობის სფეროში დასაქმებული კომპანიებისგან ფიქსირდება. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ცენტრების ასოციაცია განცხადებას ავრცელებს, რომ ბოლო პერიოდში აქტიურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირების პროცესი დროებით გადაიდო ან და გაჩერდაო. და ეს სიმართლეს არ შეესაბამება. აღნიშნული ფაქტის გამო მძღოლები შეიძლება შევიდნენ შეცდომაში, განცხადებას ვციტირებ და ინსპექტირების არ გავლის გამო დაჯარიმდნენ კიდეც. გაცნობებთ, რომ ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების პროცესი მიმდინარეობს შეუფერხებლად, არ არსებობს არანაირი გეგმა ინსპექტირების შეჩერების ან მისი გადადების შესახებ, აცხადებენ ასოციაციაში. BMG-ის სახელით მსურს ერთი თქვა, ალბათ ამ განცხადების და ასოციაციის მესვეურებს ჰქონდათ გავრცელების საფუძველი, ცხადია ესეთი განცხადებისა, მაგრამ ის რომ ამ სფეროში არის უამრავი სისტემური და ფაქტიური ხარვეზი, სრულიად არასრულყოფილი კანონმდებლობა და კორუფციაც ასევე არის ცალსახა და ის ხილული ნიშნებით, რომელიც ყოველდღიურად გადაადგილდება საჯარო თუ კერძო და ინსპექტირებული ავტომობილების სახით საქართველოს ქუჯებში, ამის ნახვა ნამდვილად არ არის რთული. გადავდივართ შემდეგ თემაზე. ავიაკომპანია Wizz Air შვეიცარიის ქალაქ ბაზელის მიმართულებით ფრენებს აუქმებს. კომპანიის ცნობით ბაზელში ფრენები 18 ნოემბრიდან აღარ შესრულდება. ის ცნობისთვის ამ მიმართულებით ფრენა Wizz Air-მა 13 სექტემბერს დაიწყო და კომპანიამ ისიც დაამატა ინფორმაციისთვის, რომ ფრენები დაბალი აქტივობის გამო შევაჩერეთო. სოფლიოში უძველესი ბუნებრივი მარგალიტი არაბეთის გაერთიანებული სამამიროების დედაქალაქ აბუ-დაბის სიახლოვეს მდებარე კუნძულზე აღმოაჩინეს.
მარგალიტი ექსპერტთა შეფასებით 8000 წელს ითვლის და ის მიმდინარე გათხრებისას კუნძულ მარავიზე აღმოაჩინეს. მარგალიტთან ერთად ნაპოვნია ნეოლითის ხანის შეიარაღების ნარჩენებით. სპეციალისტების განმარტებით აღმოჩენა ცხადყოფს, რომ იმ დროს მარგალიტი იყო ვაჭრობის ან გაცვლის საგანი და მარგალიტი ლუვრ აბუ-დაბიში მიმდინარე თვის ბოლოს გამოიფინება. ის ექსპოზიციის ნაწილი იქნება, რომელიც სახელწოდება ფუფუნების 10000 წელი. სწორედ აი ამ სახელწოდების ქვეშ მყოფი ექსპოზიციის ქვეშ გაერთიანდება. 15000 წელი ფუფუნებაში გაცოცხლოთ ყველა. თქვენ doing business-ის და ზოგადად არანაირ რეიტინგზე გული არ დაგწყდეთო? აი ესე შემოგვითვალეს და საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები უკაცრავად FIFA Coca-Cola-ს რეიტინგში 1 საფეხურით დაწინაურდა. და ამჟამად 90-ე პოზიციას იკავებს. 91-ზე ვიყავით. აღსანიშნავი ის გახლავთ, რომ FIFA-ს რეიტინგის შექმნიდან დღემდე საქართველოს ეროვნული ნაკრების საშუალო რეიტინგი 91 ადგილი გახლავთ, ასე რომ სულ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა ქართულ ფეხბურთელთა რეიტინგულ წარმატებებზე, რომელიც doing business-საც კი ვერ წააგავს სამწუხაროდ ჩვენთვის და 91 ადგილზე სტაბილურად გაყინული ქართული ფეხბურთისთვისაც. სტატისტიკურად მოსახლეობის ხარჯების მნიშვნელოვანი ნაწილი ქვეყანაში წამლების შესყიდვაზე მოდის, წამლები კი პერიოდულად ძვირდება პროდუქტებთან ერთად, რასაც მგზნობიარად აღიქვამენ ადამიანები და სახელმწიფოს კი ჯერ არ აქვს გეგმა თუ როგორ აპირებს მედიკამენტების ფასების რეგულირებას, რას ამბობენ მოქალაქეები მედიკამენტების გაზრდილ ფასებთან დაკავშირებით და როგორია ჯანდაცვის ექსპერტების რჩევები, რაში ხედავენ გამოსავალს, როგორია მოლოდინები. აი ამდენი კითხვა დასვა, მიიღო პასუხები, მაგრამ ადამიანს, კერძო სექტორისგან და საჯარო სექტორის წარმომადგენლებისგან ასევე მოისმინა მომხმარებელთა, ანუ მოქალაქეთა კომენტარებით, შეკრა ეს ყველაფერი ერთ სიუჟეტად და ვნახოთ აბა მისი მომზადებული ნამუშევარი. ბოლო 6 თვის მონაცემებით საქართველოში მედიკამენტების ფასები სულ მცირე 5%-ით არის გაზრდილი. ზრდა ძირითადად იმ მედიკამენტებზეა ისახა, რომლებსაც მოსახლეობა ყველაზე ხშირად მოიხმარს, მათ შორის არის მაგალითად წნევის წამალი. ყუამლესა, რომლის ღირებულება დღეს 33 ლარი და 90 თეთრია, რამდენიმე თვის წინ კი მას მოსახლეობა 24 ლარად ყიდულობდა. ანტიბიოტიკები 11.7%, ტკივილგამაყუჩებელი მედიკამენტები 9.1%, ანთების საწინააღმდეგო პრეპარატები 6.7%. ეს არის იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რომლებზეც ფასები ბოლო პერიოდში მკვეთრადაა მომატებული. ფასები ნელ-ნელა და პერიოდულად 5-6 ან მაქსიმუმ 10 თეთრით იზრდება. ამიტომ მოსახლეობა ამას თავიდანვე ვერ გრძნობს, თუმცა გრძელვადიან პერიოდში გამოდის, რომ მკვეთრადაა გაზრდილი. ზოგიერთ მედიკამენტზე კი 300%-იანი ზრდაც კი ფიქსირდება. მაგალითად 2016 წლიდან დღემდე ერთ-ერთი პრეპარატის ნიპრიმალის ღირებულება 96 ლარიდან 300 ლარამდე გაიზარდა. რა მექანიზმით აპირებს მთავრობა ფასების რეგულირებას, ეს ჯერჯერობით უცნობია სამაგიეროდ. ცხადზე ცხადია ის მიზეზები, თუ რის გამოც იზრდება ეს ფასები. გამომწვევი ფაქტორების ძიებას კი ლარის კურსის გაუფასურებამდე და ინფლაციამდე მივყავართ. 12 ლარს რო ვიხდიდი, ახლა არის კოლოსარდენ ვსხმარობ ძირითადად 16 ლარამდე. ომეგა-3-იც გაიზარდა, რასაც 30 ლარს ვიხდიდით, ანუ 25, ახლა ღირს 35 და 50 და ნუ ერთი 30%-ამდე მაინც მოიმატეთ ჩემი აზრით და. რავი, ყველაფერი გაჩვენდა, თო? საჭველი, წამლების და ყველაფერი. ზოგადად გაზრდილია მედიკამენტების ფასები, მე რამდენადაც მიწევს აფთიაქთან შეხება. კი, ბევრად გაზრდილია, ზოგზე შეიძლება ითქვას გაორმაგებულის. გამოდის, რომ მოსახლეობის ხარჯების მნიშვნელოვანი ნაწილი მედიკამენტებზე მოდის, რომლებიც პროდუქტებთან ერთად ძვირდება. ფაქტი კი ერთია, გაძვირებული წამლები პირდაპირ აისახება მოქალაქეების ჯიბეზე. ეს მედიკამენტები იყიდება უცხოეთში. შესაბამისად იყიდება კონვერტირებულ ვალუტაზე, ევროზე, გერმანკა სტერლინგზე, დოლარზე. შესაბამისად, როგორც კი კურსი ვარდება, ანუ ლარის კურსი ეცემა, შესაბამისად ფასიც ძვირდება. ფარმაცევტული კომპანიები არ წარმოადგენს სოციალურ სამსახურებს. ეს არის ჩვეულებრივი კომერციული ორგანიზაციები და მათში რაღაც სოციალური თანაგზნობის მომენტები არ დგას. მათ სამი ამოცანაა მოგება და კიდევ ერთხელ მოგება. აქედან გამომდინარე, ფასები გაიზრდება, როგორც კი დაეცემა, როგორც კიდევ ლარის დაცემა და ეს როგორც ნორმალური მოვლენაა, მაგრამ ძალიან ცუდი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის და ჩვენ მოსახლეობისათვის.
სად არის გამოსავალი? ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი გამოსავალს წამლის მოხმარებისა და ფასის მეტნაკლებად კონტროლის ქვეშ მოქცევაში ხედავს, რაც მედიკამენტს მოსახლეობისთვის შედარებით ხელმისაწვდომს გახდის. ამასთან საქმიან დილასთან საუბარში ჭიაბერაშვილი განმარტავს, რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში საყოველთაო მოხმარების მედიკამენტებიც უნდა დაემატოს, თუმცა ევროპული საქართველოს წევრი რისკებს ამ შემთხვევაშიც ხედავს. აქედან გამოსავალი უშუალოდ ამ სფეროში არის შემდეგი. ესენციური მედიკამენტები უნდა დაემატოს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას. მაგრამ რომ დღევანდელი დიზაინი რაც არის ამ პროგრამის ასე რომ დაემატოს, ამას დღევანდელი ბიუჯეტი კი არა, 5-ამდენი ბიუჯეტი არ ეყოფა იმ უკონტროლო ხარჯვაში, რაც და უყაირათო ხარჯვაში, რაც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას დღეს ახასიათებს. ამისათვის წამლები უნდა დაემატოს, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც შეიცვლება საყოველთაო ჯანდაცვის დიზაინი. ანუ, როცა ფულს გამოყოფს სახელმწიფო, გამოყოფს მიზნობრივად სხვადასხვა კატეგორიებისთვის და ამავდროულად ამის ადმინისტრირებას სადაზღვეო კომპანიები გააკეთებენ. სად არის გამოსავალი? რთული სათქმელია ქვეყანაში, სადაც წამლების 80% იმპორტირებულია. ასეთია რეალური სურათი, რომლის წინაშეც დღეს მოსახლეობა დგას. გამოსავლის ძიების პროცესებში კი შესაძლოა ფასების ზრდის ტემპიც კი გაგრძელდეს. არც მარტო იდეაში დილიდანაც არა ვარ, იმიტომ რომ სანამ აქ ამოვიდო და მთელი BMG-ის გუნდი პარასკევის დადგომას აღნიშნავდა. ნიუსრუმში დაეთქო ჩემი ხელი და ჩემი მარტო სახლში ყოფნა. ამ ვიდეოს აუცილებლად გავუშვებთ, თუ როგორ ცხადია ჩვენ სოციალში. იმედია, ხო ტელევიზიისთვის არ გამოდგება. ხო, კარგი. კიდევ ერთი თემა, რომელიც განსაკუთრებულად აწუხებს მოსახლეობას, არის საწვავის ცვალებადი და მაღალი ფასი, რომელიც განსაკუთრებულად სწრაფად იზრდება, თუმცა გასაგები მიზეზების გამო ყოველთვის უჭირს შემცირება. ამის მიზეზი არ არის მხოლოდ საერთაშორისო ფასები. ქართულ ფასებს საწვავზე, ქართულ ფასს საწვავზე სერიოზულად აწვევა ბევრი ადგილობრივი ფაქტორი და მათ შორის უმთავრესი მაინც ეროვნული ვალუტის კურსია, თუმცა ასევე არის აქციზი და სხვა მდგენელებიც. არის პერიოდები, როცა იმპორტიორებს, რომლებიც იმავდროულად დისტრიბუტორების და ნავთობგასამართი სადგურების მფლობელები არიან, არსებობს თემები, კიდევ ერთი თემა, რომელზეც ამ სტუდიაში ბევრი საუბარი გქონდა და მათ შორის ეს უკავშირდება დიზელთან დაკავშირებულ თემებს და მათ შორის მისი მოხმარების იმპორტის შემცირებას, რომელზეც კონკრეტულ ბიზნეს ასოციაციას აქვს თავისი ეჭვები. ჩვენ ასევე გვაინტერესებს საუბარი ახალ ევროპულ სტანდარტზე გადასვლასთან დაკავშირებით, რომელიც 2020 წლის 1 იანვრიდან უნდა შევიდეს, Euro 5-ზეა საუბარი და ინდუსტრიის ცალკეულ წარმომადგენლებს ამასთან დაკავშირებით ასევე ჰქონდათ მოსაზრება, რომ გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ გადახედილიყო. ამას ყველაფერს დღეს ჩვენ გავაერთიანებთ ყველა საკითხს საუბარში ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა ასოციაციასთან და დილიდან ვანო მთრალაშვილს ამ კავშირის თავმჯდომარეს ვთხოვეთ ჩვენთან მოსვლა, რაზეც ის თავაზიანად დაგვაქვს. დილომშვიდობის ვართ. მოგესალმებით. ბოლო ყველაზე ხმაურიანი მაინც იყო სტატისტიკა დიზელის საწვავის იმპორტის შემცირებასთან დაკავშირებით. თუ არ ვცდები 8% იყო ის მინიმალური ზღვარი, რომელიც თქვენმა ბიზნეს გაერთიანებამ დადო როგორც ოფიციალური სტატისტიკა და თქვენ ვალდებულად ჩათვალეთ თავი სექტორის და ინდუსტრიის სახელით, რომ დაგეფიქსირებინათ, როგორც მე ხვდები უკვე საფუძვლიანი ეჭვი, რომ საქმე გვაქვს აღურიცხაობასთან, ანუ არალეგალურ პროდუქციასთან, რადგან როგორც ხვდები ჩათვალეთ, რომ ესეთი დრამატული კლება იმპორტში მხოლოდ ამით აიხსნება. მიმართეთ მთავრობას. პროცესი რო აღწეროთ და იყო თუ არა რაიმე პასუხი უკვე ბატონო ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ თვითონ ჩვენი ანალიზი და რამდენი სწორია ჩემი შეფასება იმ მეჭვებისა? აბსოლუტურად სწორი შეფასებაა, ზუსტად შეაფასეთ აღნიშნულებით არება. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მუდმივად ყოველთვიურად ვაქვეყნებთ ანგარიშებს იმპორტთან დაკავშირებით და იმპორტი პირდაპირ არის მიმული მოხმარებასთან, ანუ ჩავთვალოთ, რომ იმპორტი ეს იგივე მოხმარება არის. და მიმდინარე წლის 9 თვის განმავლობაში ფიქსირდება, რომ იმპორტი შემცირებულია დიზელის საწვავზე 8%, ეს არის 33000 ტონიანი კლება. და აქვე მინდა გითხრათ, რომ ის ინდიკატორები, რომელიც დიზელის საწვავის მოხმარებას განსაზღვრავს, ფაქტიურად თითოეული ეს ფაქტორი ძირითადად გაუმჯობესებულია, მაგალითად ინფრასტრუქტურული სამუშაოები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, სატრანზიტო გადაზიდვები არის 25%-ით გაზრდილი.
და ასე შემდეგ აბსოლუტურად სატრანსპორტო პარკი იზრდება ყოველწლიურად 5%-ით. ანუ ფაქტიურად ის მოცემულობა, რომელიც საბოლოო ჯამში დიზელის საწვავის მოხმარებას განსაზღვრავს, ყველა დადებით ესე თქვა მაჩვენებელზე არის. ელექტრომობილებიც იზრდება, მაგრამ არა იმ ტემპით, რომ ესეთი შემცირება. იცით რა, დიზელის საწვავის ყავს სპეციფიკური მოხმარება. ეს არის ეკონომიკის სექტორში დასაქმებული ხალხი, რომელიც ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ძირითადში მიმული არის ეკონომიკურ საქმიანობაზე, ამიტომ თავისთავად რა თქმა უნდა, შესაბამისად, მაგალითად ბენზინთან მიმართებაში ჩვენ კლება არ აქვს. და აქ მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ლოგიკურად ვითარდება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჰიბრიდული სატრანსპორტო საშუალებები ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, თითქმის 80,000 ჩვენი გახლით 80,000 ჰიბრიდული სატრანსპორტო საშუალება და ეს არის ტრანსპორტი, რომელიც სამჯერ უფრო ნაკლებს წავს, ვიდრე ორჯერ უფრო ნაკლებს, ვიდრე სტანდარტული საავტომობილო საშუალება, თუმცა მათ ჩაანაცვლეს CNG, ესე ბუნებრივი აირი, ტაქსები ძირითადში დღეს თბილისში მოძრაობენ, ესე ვთქვათ, სწორედ ჰიბრიდული სატრანსპორტო საშუალებები არიან და მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენ საუბრობთ, რომ ჰიბრიდული სატრანსპორტო საშუალებების მომძლავრება ადგილობრივ ბაზაზე, იმპორტი აკლებულობს. ანუ ლოგიკურად ყველაფერი მიმდინარეობს, თუმცა დიზელზე ჩვენ აღვნიშნეთ სხვადასხვა ეს საკითხი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ პრემიერთან იყო შეხვედრა ბიზნეს გაერთიანებების და აი ამ შეხვედრაზე პირადად მე დავაფიქსირე, იმიტომ რომ იცით რა არის, იყო DGG-სთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ბიზნეს ინდუსტრიას, ჩვენ ინდუსტრიას აწუხებდა. მოგეხსენება DGG-სთან დაკავშირებით თუ რა ვითარება იყო, ეს ჩათვლებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აღნიშნული თემაც ფაქტიურად ეს სახელმწიფოებრივი თემა იყო, რომელიც თვეების განმავლობაში მიდიოდა და შესაბამისად ამასთან დაკავშირებითაც არაფერი საუბარი არ იყო. ამაზეა საუბარი, რითაც ზარალდებოდა, მოდი ვთქვა, რა თქმა უნდა, ინდუსტრია მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ არა კონკურენტული გამოიშლება ამასობაში. მაგრამ ცალკე ჩვენ ფაქტიურად ხო რა არ მივიღეთ სახელმწიფო ბიუჯეტში, ასეულობით მილიონ ლარზეა ლაპარაკი. და ჩვენ დღეს დავაფიქსირეთ ეს პოზიცია, წინა შემთხვევისგან გასავებით, ჩვენ მაინც რაღაც გარკვეულწილად აი მაინც ვაკვირდებოდით, მოვლენებს ვფიქრობდით, რომ არის თუ არა თქვა ეს რეალურია, მაგრამ დღეს არსებულ ვითარებაში და ჩვენ ვუყურებთ, რომ დიზელის საწვავის იმპორტი კლებულობს, ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტში არ შესული თარგები. მაგალითად, 73,000 ტონას ჩვენ თუ ლარებში გადავიყავთ, ეს არის სადღაც 25-30 მილიონი ლარი, რომელიც სახელმწიფო ვერ მიიღო. არის ყველაზე მაღალი რისკები, ანუ საიდან შეიძლება რომ ხდებოდეს აღურიცხავი, ასე ვთქვათ, დიზელის შემოსვლა, რომელზეც მათ შორის სახელმწიფოსაც აქვს ალბათ ინფორმაცია, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც იმპორტი კლებულობს, აქ გარანტირებული, ესეთ ნავთობების სექტორში ეს არის გარანტირებული სახელმწიფო შემოსავლები, ხო და თან მნიშვნელოვანი შემოსავლები, როდესაც გარანტირებულად თქვა 25-30 მილიონს ევროდები და ვერ ღებულობ, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა დგას. რაც შეეხება ჩვენ რაში შეგვიძლია დაბეჭდებით ვისაუბროთ, პირველი გახლავთ ის, რომ მოგეხსენება თვითონ ფასებზე ისაუბრეთ, ხო საქართველოში ისტორიულად მიმდინარე ეტაპზე ფიქსირდება დიზელზე საკმაოდ მაღალი ფასი, თუმცა აზერბაიჯანში, თქვა რუსეთში, ირანში ფაქტიურად ფასი არ შეცვლია და ძალიან დიდი სხვაობა ფასთა შორის და სატრანსპორტო საშუალებები, აქ არის სატვირთო სატრანსპორტო საშუალებებზე საუბარი, უფრო ტრანზიტულზე? არა მარტო ტრანზიტულზე, იგივე საქართველოში თვითი შემონტანზე, მათ აქ საქართველოში არ არსებობს ეს რეგულაცია, შემზღუდავი რეგულაცია, მათ აქ არასტანდარტული ბატონო, ანუ გახარიასთან შეხვედრამდე თქვენ გქონდათ პოზიცია, ეხლა ბექამაც გამოხსენა, რომ თქვენ მოიყვანეთ თურქეთის მაგალითი, მე არ ვიცი, რამდენად მოგეცათ იქ საშუალება ამ საუკეთესო პრაქტიკიდან ერთ-ერთის გაზიარებისა, რომელიც რას გულისხმობს, რომ დიზელის საწვავის 300-დან 500 litrზე შეტანა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, ჩვენს უმთავრეს სავაჭრო პარტნიორზეა საუბარი, უმსხვილეს სავაჭრო, არის შეზღუდული. შეზღუდვა კიდევ ნიშნავს, რომ არის აკრძალული. ეს იყო წინარე რითითაც ბატონი ვანო თრალაშვილი და ასოციაციის სხვა მესვეურები წარსდგნენ მთავრობის წინაშე, როგორც ერთ-ერთი გამოსავალი დაწესებული. ანუ რაიმეზე პასუხი ამასთან დაკავშირებით? რა კონკრეტულად ეს საკითხი არ იყო ის ფორმატი, რომ ეს დაგვეყენებინა, თუმცა ჩვენ ვამზადებთ ამ საკითხს. რა თქმა უნდა, შესაძლებლობების სამსახურის წინაშე ეს საკითხი ჩვენ გაჟღერებული გვაქვს და თურქეთი მოგეხსენებათ, ეს არის დიდი ქვეყანა, მაგალითად კორიდორი შეიძლება იყოს 2-3000 კილომეტრიანი კორიდორი, სადაც სატვირთო სატრანსპორტო საშუალება გადის. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც თქვა წითელი ხიდიდან სარფამდე სულ 700 კილომეტრი, ალბათ შეიძლება იყოს 200 მაქსიმუმ 300 ლიტრის შეზღუდვაზე. როდესაც სატრანსპორტო საშუალებები შემოაქვთ 700, 800, 1500 ლიტრი უფრო მეტი და რა თქმა უნდა ლოგიკურად ეს პროდუქტი რჩება ადგილზე, იმიტომ რომ ძალიან იაფად ნაყიდი პროდუქტია, რჩება გასამართ საბგურებზე იყიდება. ეს ერთია, თუმცა ჯამში ქმნის იმ 30,000-33,000 ტონას, რომელზეც არის საუბარი. ეს მიხედვით განაწილებული, თუმცა რა თქმა უნდა შესაძლებელია იყოს აქ ასევე
სხვა საკითხებიც, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ახლა მტკიცებით ფორმაში არ შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე, თუმცა ეს რაც ფაქტი არის და რაც გვაქვს ეს არის და თვალშორის თურქეთმა ამ საკითხით რა გააკეთა, ნუ საქართველოს ხდებოდა გადინება, აი როგორი სქემა მოდელი როგორი არის, საქართველოს ხდებოდა გადინება, იმიტომ რომ ჩვენთან გაცილებითი აფია პროდუქტი ვიდრე თურქეთში და თურქეთმა მიიღო საქართველოს, ანუ ჩვენგან რო გადინება არ მომხდარიყო, გააკეთა შეზღუდვა 350 ლიტრი და 500 ლიტრამდე ეს მაქსიმუმი არის. ზედმეტობა იბეგრება. ფაქტიურად ჩვენს გამოდაწესებულში. კი, რა თქმა უნდა, საქართველოს შედიოდა, ამიტომ რომ არ შესულიყო, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც ეს 300 ლიტრი თუ რაღაც მაინც გადის, იმიტომ რომ ზღვისპირა გასამართი სადგურები, მათ შორის ბათუმის საერთოდ აქტიურად ვაჭრობს დიზელით იმის გამო, რომ გადადის თურქეთში ხდება ამის გადინება. აუზი შეგიძლია ცალკე. ეხლა ჩვენი ქვეყნისთვის ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ შორის საწვავის მოხმარების თქვათ ზდადან ესეთი საკითხები დაკავშირებულია. ბატონო, რა არის სტატუსი? შემდეგ საკითხზე გადავიდეთ, იმიტომ რომ სხვა თემებიც გვაქვს სასაუბრო. ევროდიზელთან დაკავშირებით და 2020 წლის 1 იანვრიდან შესაძლო ასამოქმედებელ ნორმასთან მიმართებაში ინდუსტრიამ ამასთან დაკავშირებით არაერთი შეხვედრა გამართა, კონსულტაციები შიგნითაც მიმდინარეობდა, იყო შეხვედრები მთავრობასთანაც, გამოიკვეთა რაიმე თუ ჯერჯერობით კვლავ იქ ვართ, სადაც ვართ და არსებული სტატუსით 1 იანვარს დიზელის საწვავი გადავა ევრო 5-ზე. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ბიზნეს ომბუდსმენი, ანუ ყოველ შემთხვევაში ეს საუბარი არის აზერბაიჯანულ საწვავზე, თითქოს პრობლემა სწორედ აზერბაიჯანულ საწვავს ეხება. თქმა მინდა გითხრათ, რომ ეხლა არსებობს ფაქტორები, ხო, ბევრი ფაქტორია, მაგალითად ავტოპარკი ჩვენთან, დიზელზე მოძრავი სატრანსპორტო საშუალებების აბსოლუტური უმრავლესობა, სადაც 50% ეს არის 25 წელზე უფრო ძველი სატრანსპორტო საშუალებები და მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა არსებობს საწვავზე სტანდარტი, არსებობს კლასი, ეკოლოგიური კლასი სატრანსპორტო საშუალებებს და ეს არის ევრო 2 კლასის შესაბამისი სატრანსპორტო საშუალებები. მინდა გითხრათ, რომ ევროპაში დღეს სატრანსპორტო საშუალებები და სწორედ სატრანსპორტო საშუალება აბინძურებს, ხო, გარემოს და ეკოლოგიური კლასი სატრანსპორტო საშუალებებს სწორედ გახლავთ ის, რომ მან რაც შეიძლება ნაკლები დაბინძურება გააკეთოს. 2016 წლიდან არის ევრო 6 კლასის, 2000 ევრო 4 კლასი ეს იყო 2004-დან 2009 წლამდე გამოშვებულ სატრანსპორტო საშუალებებზე და 2009 წელი ეს არის ევრო 5 კლასის სატრანსპორტო საშუალებები. ანუ ჩვენ მოდით ვთქვათ ესეთი დღეს. ბატონო, ანუ ევრო 2-ის კლასის სატრანსპორტო საშუალებაში რომ ჩავასხოთ ევრო 5-ის სტანდარტის დიზელი ეხლა რა შეიძლება ჩასმით როგორ ჩაასხო, მაგრამ არა, ყოველ შემთხვევაში მოდი ესე ვთქვა, ჩასმით შესაძლებელია და ანუ აქ არ არის, აქ ამ დეტალებში არ შევართ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა პრობლემური არ იქნება, მაგრამ აქ სხვა საკითხია, როდესაც ჩვენ გვაქვს, ვთქვათ, მოცემულობა, როდესაც ძირითადში სატრანსპორტო საშუალებები არის მოძველებული და წლოვანებითაც ეს სტატისტიკურად ეს ფიქსირდება, ესენი არიან მომხმარებლების სწორედ აი ამ პროდუქტის, რომელიც არის 15-21-ით უფრო იაფი. პირველი. მეორე საკითხი მინდა გითხრათ, რომ როდესაც აზერბაიჯანულ დიზელზეა საუბარი და მისი კვლევაც მიმდინარეობს, ან ჩვენს გვაქვს მონიტორინგები გაკეთებული, დღეს ის უფრო ევრო 5-თან არის ახლო, აი თქვა გოგირდის მაჩვენებელი არის სადღაც ევრო 5-ის სტანდარტის მიხედვით უნდა იყოს 10 ppm-ი და იქ არის 15-20. ანუ ჩვენ თუ რეალურად აზერბაიჯანულ საწვავს ცალკე განვიხილავთ, ჩვენ ნახავთ, რომ ფაქტიურად ის თითქმის ევრო 5 გახდა, მაგრამ ევრო 5 არ არის. და შესაბამისად, სწორედ საკითხის დაყენება სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ ევრო 5 შემოვიდეს ჩვეულებრივად მთავრობის ადგილების. უბრალოდ 1 წელი იყოს ესე თქვა მორატორიუმი და შესაბამისად ევრო 4-ზე გქონდეთ აი ამ სატრანსპორტო მაგრამ ჯერ გადაწყვეტილება ამაზე. რაც შეეხება აღნიშნულ საკითხის პრემიერთან ჩვენი მხრიდან დადგა. ამ შეხვედრაზეც ბატონო? კი, ამ შეხვედრაზეც იყო რაიმე რეაგირება გიორგი ახარიაშვილთან? თუ სხვათა შორის მე ესეთი შთაბეჭდილება შემექნა, რომ ალბათ ეს საკითხი გადაწყვეტილი იქნება ყოველ შემთხვევაში ისე რომ ეხლა ნუ იცით რა არის, აქ არის რამდენიმე ფაქტორი. ნუ ეკოლოგიურად მე ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე და ეკოლოგიური საკითხი ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის და ამას აბსოლუტურად ყველა ხარს უჭერს. და აქ ჩვენ სწორედ დიზელის როცა შევეხე აზერბაიჯანის საწვავის სტანდარტს, სწორედ ის თქვი რომ ის არა ევრო 4 არა თითქმის ევრო 5 არის. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ დავტოვებთ ევრო 4-ს, ეკოლოგიურ ვითარებას, ესე თქვა მნიშვნელოვნად და აბსოლუტურად არ შეიცვლება და ცალკე ავტოპარკი, სადაც ეკოლოგიური კლასის სატრანსპორტო საშუალებები საერთოდ არ არსებობს და ჩვენ შეგვიძლია დღეს საქართველოში იმპორტი განხორციელდეს ევრო 1-ის, ევრო 2-ის სატრანსპორტო საშუალებები შეუზღუდავად, ხო? აი ეს არის მნიშვნელოვანი პრობლემა. სხვათა შორის და სწორედ დიზელზე მოძრავი სატრანსპორტო საშუალებების აბსოლუტურად დიდი ნაწილი სწორედ შემოდის დაბალი ეკოლოგიური კლასის. შემოდის იმის გამო, რომ არ არის შემზღუდავი საშუალება. მათ შორის შუა აზიის ქვეყნები, მაგალითად ყაზახეთი იქნება, თქვა უზბეკეთი იქ მიიღეს უკვე
евро 5 კლასი სატრანსპორტო საშუალებებს და ამოდის ხმარებიდან თქვათ და შემოდის საქართველოს ბაზაზე. ეხლა ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, ხა მოხმარებელს რო ქონდეს საშუალება, ის რა თქმა უნდა უკეთეს მანქანას შეიძრეს. ეს აქსიომა აქ არ ვსაუბრობთ. საქართველოში რა ეკონომიური სოციალური ფონდი არის? ის სატრანსპორტო პარკი გაგვაჩნდა. შესაბამისად, ჩვენი თხოვნა სწორედ იმაზეა, რომ ამ სატრანსპორტო პარკთან დაკავშირებით სწორედ ერთწლიანი მორატორიუმი, ერთწლიანი გარდამავალი. ერთწლიანი ხო ეს იქნება 15-20 თეთრიანი იაფი პროდუქტი ამ სექტორისათვის, რომელიც ეკონომიურ საქმიანობაშია პირდაპირ ჩართული და ის ინფლაციური წნეხი, რომელიც დღეს ქვეყანაშია, ხო, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად არ დამძიმდება. სხვათა შორის, ბევრ ბიზნეს ასოციაციას, რომელსაც ვესაუბრეთ, გაუჩნდა ეს შტაბ-შტილება შეხვედრაზე, რომ გახარია მოინიშნა ეს საკითხები, რომელიც დააყენეს და გადაწყდება. აი ბატონო მოცხო თქვა, რომ არის მზაობა და განწყობა, რომ ეს საკითხები ჩვენგანაც არის მზაობა, რომ ჩვენ დამატებით ბიზნესის სახელით კიდე მოვიკითხოთ პრემიერ-მინისტრთან და რაც გადაწყდება, პირველი ჩვენ დავასწრებთ თქვას, რომ საკითხი გადაწყდა და თუ ბიზნეს ასოციაციებს ეცლებათ მობრძანდნენ, თუ არა და ჩვენ ვიტყვით მათ მაგივრად ოღონდ გადაწყდეს. მე მგონი ფასებთან დაკავშირებით უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ საერთაშორისო ფასებზე იყო თქვა ცნობილი თავდასხმის შემდეგ საუდის არაბეთში ხო პრობლემა ძალიან მაღალი იყო ზრდა. დღეს უკვე შედარებით რასაც გადავხედე არის დასტაბილურებული, ასე ვთქვათ, ისევ მოძრაობს. ის დეფიციტი ამოიწურა. ნიუ-იორკში და ლონდონში $60 და $45 ფარგლებში საერთაშორისო ფასები, ადგილობრივი ფასები რა ხდება, რა მოლოდინები არსებობს საომარ. ფაქტიურად სადღაც 20 დღიდან ერთ თვემდე ეს ვითარება დასტაბილურდა, თქვენაც აღნიშნეთ დრონები თავდასხმის შემდგომ. ფაქტიურად ნიშნულები დაბრუნდა იმ ნიშნულებზე, უფრო მეტიც თქვათ, რაც პროგნოზის კეთდება, თქვათ, სხვადასხვა ცნობილი საკონსტიტუციო კომპანიებიდან არის ის, რომ ნავთობზე ფასი ალბათ მომავალ წელს დაბალი იქნება, თუმცა ასეთი პროგნოზი ამ მიმართულებით არასდროს არ მართლდება. რაც შეეხება ჩვენთან არსებულ ვითარებას, მე მინდა ხაზგასმით დავნიშნო, რომ აი სწორედ იმ პერიოდში, როდესაც კატასტროფულად ფასი მოიმატა, ადგილობრივ ბაზარზე საერთოდ ცვლილება არ განხორციელებულა, მიუხედავად იმისა, რომ ლარიც ესე ვთქვათ, პოჩიტხოვაში არ იყო სტაბილური და თუნდაც ეს კიდე ერთი ფაქტორი ის, რომ არასდროს ადგილობრივი ბაზარი მყისიერად და მომენტალურად არ რეაგირებს. რაც შეეხება დღეს არსებულ ვითარებას, ფასები არის ესე ვთქვათ სტაბილურად ქვედანიშნულზე. ზოგიერთმა არაბრენდულმა კომპანიამ, გასამართმა სადგურმა რაღაცა დოზით ფასები შეამცირა. ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ ფასების ზრდას ნამდვილად ეს გამორიცხული არის და ფასების შემდგომი კლება ალბათ ეს თითოეული კომპანიის გადასაწყვეტი იქნება, ისინი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, როგორი მოძრაობენ, თუმცა ყოველ შემთხვევაში ჩვენ მაინც მიმართულებით არ არის სტაბილური ვითარება. კაიენის იყავით უზო. ბატონოს მადლობა, ანონ თრალაშვილი, ნავთობპროდუქტების იმპორტის კავშირის თავმჯდომარე. ჩვენ მოდი სტუმართან გავაცილოთ, თან რეკლამაზეც გავიდეთ და შემდგომ უკვე გადაიღეს საქართველოში, გავაგზავნოთ კინოინდუსტრიის განვითარების თემა საქართველოში, მithomets სტატისტიკა ძალიან დამაიმედებელ ინდიკაციას იძლევა განსაკუთრებით ბოლო 3 წლის განმავლობაში. ნინო ლონგურაშვილი შემოგვიერთდება და გველოდეთ რეკლამის შემდეგ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. პრეტესტში ოცლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. დაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, მუხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სრული შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568 დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დადასტური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობთ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. მანქანის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. სახლის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. ტვირთის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. გამარჯობა, ხომ არ მეტყვით თქვენთან როგორ დავესხვიო? ვითხრით თქვენი საკონტაქტო მონაცემები და დაზღვევის სპეციალისტი ადგილზე მოგაკითხავთ. ასევე შეგიძლიათ გადმოწეროთ iGG-ის აპლიკაცია, რომლის საშუალებით შეგეძლებათ როგორც დაზღვევა, ასევე ზარალის რეგისტრაცია. დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. ქალაქს ვჭირდებით, მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ. ჩიპიკაოს მინი კრუასანების. ჩიპიკაოს კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშე სასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ზალა. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus დრო. TerraPlus Extra-ს ფორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. Stop გაციება. TerraPlus დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. Let's go. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ესეგვებიც გვიანობამდე. და მე Voltaren ემულგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე Voltaren 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. თვით სინაზე. სწორად შერჩეული წყალი სწრაფად აღადგენს წყლის ბალანსს თქვენს ორგანიზმში ფიზიკური აქტივობის დროს. ბაკურიანი სპორტი
ვარჯიშის მთავარი წესი. მე და დაიკოს გვიყვარს ბებიასთან სტუმრობა. ბებო დილით ძროხებს წველის და ასე ვიღებს საუკეთესო რძეს. მე ვუმატებთ ბაღში მოკრეფილ ხილს და გამოგვდის იოგურტი, რომელიც ჩემთვის და ჩემი პატარა დაიკოსთვის ძალიან სასარგებლოა. მისი პატარა მუცელი საათივით მუშაობს. სოფლის ნობათის საბავშვო იოგურტი დამზადებულია საღირძისგან და გამდიდრებულია პრებიოტიკით. ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის 1 წლიდან. ახლა ახალი მეგობრები გვყავს. რენოქსი აირჩია უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი შეცვალე შენი სამყარო რენოქსის სფერებით. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საქმიანი დილა ეთერში ბრუნდება. BMG-ის გუნდი მუშაობს თქვენთვის და წარმოგიდგენთ საქმიან დილას. ჩვენს კიდევ ერთ განსაკუთრებულ და აწუყვე მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანად საამაყო მიმართულებას ფილმწარმოებაზე ვაგრძელებთ საუბარს და ამ წარმოების ბრუნვამ 2019 წელს 97 მილიონ ლარამდე გაზრდა დააფიქსირა ყველანაირი ოფიციალური მონაცემებით, რაც ჩვენს ხელთ არის. ასეთი არის კინოკლასტერის პროგნოზი. აღნიშნული მონაცემები სხვა შორის გასულ წელთან შედარებით 2.5-ჯერ მეტია, არც მეტი ნაკლები. კინოინდუსტრიის ბრუნვის დადებით პროგნოზებზე ვისაუბრებთ უკვე BMG-ის გუნდის კიდევ ერთ წევრთან ერთად, ნილო გურაშვილი შემოგვიერთდა. ნინო დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. გიორგი ბექა მივესალმებ საქმიანი დილის მაყურებელს. ცხადია შეფასება კარგი არის და დათვლილი რიცხვები კიდევ უფრო შთამბეჭდავი. შეიძლება ითქვას ამით, რომ ბოლო წლებში გააქტიურებულმა კინოინდუსტრიამ შედეგი გამოიღო და ეს ცალსახად გამოწვეული არის მზარდი უცხოური კინოწარმოებებით საქართველოში. მოდი, გიორგი, იცი რა მინდა, სანამ სტუმართან გადავიდოდეთ სასაუბროთ მე, შენ და ბექა. რაც კიდევ ვინმე შემოგვიერთდება. ხო, მაყურებელს მინდა რომ მივაწოდოთ კინოკლასტერზე ინფორმაცია და ამასთან გრაფიკულად ვაჩვენოთ თუ სად არის დღეს საქართველოს კინოინდუსტრია, ანუ ის მზარდი ტენდენცია და ინტერესი, რითაც შეიძლება ითქვას, რომ ქართული კინოპროდუქციის მიმართ მეტად პოზიტიური დამოკიდებულება ჩნდება სხვადასხვა პრესტიჟული ფესტივალების მხრიდანაც და ინდუსტრია შესაბამისად ძალებს იკრებს შემდგომი განვითარებისათვის. კაი, მოდი მაშინ ესე გადავანაწილოთ ეს ყველაფერი და ქართული კინოკლასტერის შესახებ მოკლე ინფორმაციას მე მივაწვი. ამ შემთხვევაში მაყურებელს, შენ კი სტატისტიკა გაგვიხილე, რომლითაც საქართველოში კინოს წარმოება უფრო მიმზიდველი ხდება. დღეს კინოკლასტერი უკვე ოფიციალურად რეგისტრირებული, ქართული კინოკლასტერი რეგისტრირებული სუბიექტია, რომელიც კინოწარმოებისა და პოსტწარმოების მიმართულებით მოღვაწე წამყვან პროფესიონალებს აერთიანებს. კინოკლასტერის წევრები გაერთიანებული ძალისხმევით ცდილობენ საერთაშორისო კავშირების გაძლიერებას და ინდუსტრიის მიმართ ინტერესის ამაღლებას და ეს არ ხდება მხოლოდ ადგილობრივ, ეს ხდება ცხადია საერთაშორისო ასპარეზზეც. და გიორგი, სწორედ აი ამის შედეგი არის ის მზარდი ტენდენცია, რომლის მეშვეობითაც მსოფლიო კინოსამყარო უკვე საუბრობს საქართველოს შესახებ. გსტუმრობენ ჰოლივუდიდან, არ გვაკლებენ ყურადღებას არც ბოლივუდიდან და არჩევენ გადასაღებ ლოკაციებს უკვე საქართველოს ტერიტორიაზე. უკვე განხორციელებულ ინვესტიციებს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით კინოცენტრის საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელს ვესაუბრეთ, რომელიც BMG-ს ეუბნება, რომ ჯამში 2016 წლიდან 2019 წლის
დათვლით 113 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და ეს არის იმ 32 პროექტის შედეგი, რომლებიც პროგრამის გადაიღეს საქართველოში ბენეფიციარები არიან. თუ 2016 წელს ეს იყო 18 მილიონი, წლევანდელი წლის მონაცემებით დაახლოებით 97 მილიონი ლარი დაიხარჯება საქართველოში, რაც ძალიან დიდი ზრდაა. ამ კუთხით ჩვენ გადავწყვიტეთ უკვე კინოინდუსტრია ვაჩვენოთ ყველას, რომ ეს არის არა მხოლოდ რაღაც ვთქვათ კულტურის რამე მიმართულება, არამედ ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დარგი. კარგი, ახლა მე მგონი უკვე დრო არის მივესალმოთ ჩვენს მაყურებელს პროგრამის გადაიღეს საქართველოში ხელმძღვანელი სტუმრობს საქმიანი დილის სტუდიას, რომელიც არც ისეთ ცოტა დრო არის, რაც გველოდება, დილემშვიდობის ეთეთია და მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. თათიას წარდგენოც არ გერგოცილად. კარგი, თუ გინდა პირველი კითხვა შენ დაუსვა. კიდე რამე კითხვა დავუსვა. კარგი, თათია, პირველ რიგში რო გითხრა, რამ გამოიწვია აი ასეთი მკვეთრი ზრდა და საიმედო პროგნოზები და ასევე მაინტერესებს ამასთან ერთად როგორ ვაპირებთ აი ამ პროგნოზების შენარჩუნებას. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ პროგრამა გადაიღეს საქართველოში. ეს არის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც დაინერგა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქვეშ, კონკრეტულად სააგენტო აწარმოებს საქართველოში ახორციელებს მის მართვას. ეს არის სახელმწიფო პროექტი, რომლის მიზანიც სწორედ გახდათ საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვა და შესაბამისად ქართული ადგილობრივი კინოინდუსტრიის განვითარებაც. ჩვენი მიზნები 2016 წელს, რა თქმა უნდა, იყო პოზიტიური და გვინდოდა რომ ყოფილიყო რაც მეტი ჰოლივუდური ფილმი მით უკეთესი, თუმცა მოგეხსენებათ ზოგჯერ რეალობა თანხმედრაში არ არის იმ გათვლებთან, მაგრამ ამ შემთხვევაში რეალობამ გადააჭარბა ჩვენს პოზიტიურ მიზნებს. ანუ პირველ რიგში ძალიან აღსანიშნავია, თქვენ სწორად დააკონკრეტეთ, რომ გადაიღეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში 32 პროექტი უკვე დარეგისტრირებულია და მათ მიერ განსახორციელებული ჯამური რაოდენობა შეადგენს 113 მილიონ ლარს. ეს 2019-ის ჩათვლით, რაც განხორციელდება. აქედან რამდენი არის უკვე განხორციელებული, რაც უკვე შემოვიდა თანხა რეალურად ამ პროექტში უკვე 15 პროექტი უკვე არის დასრულებული და თანხის დაბრუნებაც განხორციელებულია, დანარჩენი არის მოლოდინის რეჟიმში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ კომპანიები, რომლებიც ჩვენი ბენეფიციარები არიან, თანხას იბრუნებენ ოფიციალურად დადასტურებული აუდიტის დასკვნის საფუძველზე. შესაბამისად, ჩვენ ველოდებით მათგან ზოგი პროექტი მიმდინარეობს, ზოგი გადაღების პროცესშია, ზოგმა დაასრულა, თუმცა დოკუმენტაციას ამზადებენ იმისთვის, რომ ეს თანხები დაიბრუნონ, შესაბამისად, ველოდებით მათგან აუდიტის დასკვნა. თეთია, რადგან თანხის დაბრუნებაზე ვსაუბრობთ, ეს cash rebate სისტემა, რაც რეალურად ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, აი ამ მკვეთრი ზრდის, ხო, და აი ამ დადებითი პროგნოზების. თუმცა ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცა რიცხვებში გვითხრა აი ამ დაბრუნებული თანხა, რაც უკვე გადაირიცხა საქართველოში წარმოებული 4 მილიონ 800,000 ლარი არის, რაც cash rebate-ად გადაირიცხა აი ამ კომპანიებს. აქვე მინდა განმარტო, რომ საზოგადოებისთვის იყოს ნათელი, რას ნიშნავს ზოგადად cash rebate მექანიზმი. იმიტომ რომ ზოგჯერ გვსმენია, რომ აფინანსებენ უცხოურ ფილმებს და ასე შემდეგ. ეს არ არის რომელიმე კონკრეტული ფილმისთვის გრანტის გაცემა ან დაფინანსება, ეს არის რომ საერთაშორისო საპროდიუსერო კომპანიები ჩამოდიან, ადგილზე ხარჯავენ მინიმუმ 9 მილიონი ლარის თანხას, თანაც ეს თანხა კონკრეტულად გაწერილი გვაქვს კვალიფიციური ხარჯების მიერ. ანუ რა თქმა უნდა, ანუ ეს არ არის რომ უბრალოდ თქვა ჩამოვიდა საპროდიუსერო კომპანია, შეიძინა მანქანა, სახლი, რაღაცა და ჩაეთვალა რომ მან დახარჯა ეს თანხა. ჩვენ გვაქვს ძალიან მკაცრად გაკონტროლებული კვალიფიციური ხარჯების ნუსხა და არც ერთი მათგანი არ ითვალისწინებს რაიმეს შეძენას. ყველა ეს თანხა გახარჯული არის მხოლოდ სერვისებში და ადამიანების საქართველოს მოქალაქეების დაქირავებას. თუ რამე შეიძენენ ისიც ჩემით რომ მოვიდეთ. შეიძენ ისიც ჩვენ გვერგება. ერთი წამნათ რაღაც გმინდა წავსვა კადრების მიმართულებით ერთ კითხვას დავსვამ და მე ბექა დაგისვამთ კითხვას. კადრების მიმართულებით რა მდგომარეობა გამოდირი იქ რომ უკვე პირობითად Fast and Furious გადავიღეთ და აქედან გამომდინარე ქართველი კადრებიც დაჭირდათ ხო გადასაღებ მოედანზე. რა მიმართულე როგორ მუშაობთ ანუ გჭირდება თუ არა კადრების და გეგმავთ თუ არა ამ მიმართულებით რომ კვალიფიკაცია აიმაღლონ თუმცა აქედან ამასთან ერთად
ჰოლივუდი როცა გადასაღებ მოედანზე შედის, რაღაც ჯარივით შედის. თუმცა მაინც გვჭირდება ქართველი კადრებიც. რა ხდება ამ თქვენ სწორად აღნიშნეთ, მაგალითად Fast and Furious რომ განვიხილოთ, ამ შემთხვევაში მათ მიერ ჩამოყვანილი გადამღები ჯგუფი იყო 280 ადამიანი, ხოლო საქართველოში მუდმივად დასაქმებული აი ამ გადაღების მთლიან პროცესში იყო 500 საქართველოს მოქალაქე. მე არ გულისხმობ მასიურ სცენებს, რომელიც დაახლოებით 1200 ადამიანი იყო, არ გულისხმობ დაცვის თანამშრომლებს, რომელიც 1300 ადამიანი იყო და ასე შემდეგ. ანუ მე მაქვს უშუალოდ მუდმივად დასაქმებული ადამიანებზე, რაც შეეხება მათ კვალიფიკაციას. რა თქმა უნდა, ჩვენ პროგრამის დანერგვიდან დაწყებული, გაანალიზებული გქონდა ის, რომ საქართველოში არსებული მუშახელი მართალია ძალიან პროფესიონალები არიან და ასე შემდეგ, მაგრამ სტანდარტი ჰოლივუდთან თანხმდრის შეიძლება და არ ქონოდა მხოლოდ იმიტომ, რომ არ გქონდა გამოცდილება. შესაბამისად, იმ ეტაპზევე 2016 წელს ჩვენ დავიწყეთ აქტიური თანამშრომლობა ამერიკის საელჩოსთან, რათა განგვეხორციელებინა ერთობლივი პროექტები საქართველოს საპროდიუსერო კომპანიის თანამშრომლების გადამზადების მიზნით. ჩვენ გავიარეთ არაერთი ტრენინგი ამ მიმართულებით, თუმცა ის რაც ხდება გადასაღებ მოედანზე, ვერც ერთ საკლასო ოთახში და ვერც ერთ ტრენინგზე ვერ ისწავლება. შესაბამისად, აი ეს პროექტები, რომელიც ჩამოდის Fast and Furious-ის სახით და ეხლაც დღეს მიმდინარეობს მაგალითად რუსთავში ერთ-ერთი ბრიტანული პროექტის გადაღება, ეს არის ყველაზე კარგი საშუალება, რომ პრაქტიკული გამოცდილება მიიღონ. აქვე USAID-მა გადასცა სერტიფიკატი დაახლოებით 12 საქართველოს მოქალაქეს, რომელებიც მუდმივად იყვნენ ჩართული ამ გადასაღებ მოედანზე მუშაობით და ნამდვილად გაიარეს ის ყველა ეტაპი, რაც ჰოლივუდის სტანდარტს აკმაყოფილებს. თათია, ერთი ვთქვათ ეს დაბრუნების სისტემა, რომელიც არის მიმზიდველი ვთქვათ ბოლივუდური თუ ჰოლივუდური კომპანიებისთვის, რა იყო მაღალი დონის შეხვედრები, მათ შორის ამერიკაში, მათ შორის ჩვენთან იყვნენ ჩამოსულები ლოჯისტიკის მენეჯერები, ვინც წყვეტს იდეაში, სად უნდა გადაიღოს დაიგეგმოს ფილმის გადაღებები. რა უპირატესობები გვაქვს, რომელზეც ასე ვთქვათ ჩვენ ვაკეთებთ აქცენტს, რომელიც შეგვიძლია შევთავაზოთ არა მარტო ფილმების, არამედ სერიალების გადამღებ საპროდიუსერო კომპანიებს. ჩვენ პოზიციონირება გვაქვს ქვეყნის როგორც საუკეთესო გადასაღები მოედნის და აქ მნიშვნელობა არ აქვს სერიალი იქნება მხატვრული ფილმი თუ დოკუმენტური ფილმი. ანუ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ როდესაც გქონდა მოლაპარაკებები ამერიკაში, ძალიან მე თვითონაც გაკვირვებული დავჭი, როდესაც მითხრეს დაახლოებით 6 თვის მერე, რომ ჩვენი პრეზენტაცია და ქვეყნის წარდგენა იყო ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი. ზოგადად ცოტა თავდაბლები ვართ ხოლმე და არ გვეგონა თუ საქართველოს პრეზენტაცია ამდენად დასამახსოვრებელი იქნებოდა, რომ 6 თვის მერე პროდიუსერები გვეტყოდნენ, რომ Universal Pictures-ში მსგავსი ტიპის პრეზენტაცია არც ერთ ქვეყანას არ წარუდგენია. ანუ ჩვენ ვიყავით შარშანს ნოემბერში და მანამდე რა თქმა უნდა არაერთხელ ამერიკაში, თუმცა შარშან ნოემბერში იყო ყველაზე მაღალი რანგის სტუდიოებთან შეხვედრები. ამ შეხვედრებზე ჩვენ წარდგენილი ვიყავით არა მხოლოდ ერთი მხარე, რომელიც შედეგს ვერ დადებს, ანუ ჩვენ ვთავაზობდით საერთაშორისო კომპანიებს მთელ პაკეტს ამ სისტემის. ეს იყო ერთის მხრივ cash rebate, მეორეს მხრივ ეს იყო სახელმწიფო სტრუქტურებთან ძალიან გამარტივებული ურთიერთობა. პირველ რიგში თუ ქვეყანა არ არის მათთვის მიმზიდველი უსაფრთხოების თვალსაზრისით, რომელიც არის ნომერ პირველი მათთვის, თუ არ არის გამარტივებული პროცედურები, თუ არის ქვეყანაში ან კორუფცია, ან ბიუროკრატია, ჩათვალეთ, რომ ვერანაირი cash rebate წარმატებას ვერ მოგვიტანს. ანუ სწორედ აი ეს ყველაფერი კომპლექსში იყო განმაპირობებელი იმისთვის, რომ ჩვენ შემდეგ უკვე გვესაუბრა შემდგომ ნაბიჯებზე. ანუ როდესაც 2018 წელს სააგენტოს ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა გააკეთა ქვეყნის პრეზენტაცია, თუ რატომ არის საქართველოს ძალიან საინტერესო, სწორედ აი ამ პრეზენტაციის შემდეგ წამოვიდა მათგან სიღრმისეული კითხვები გადაიღეს საქართველოს შესახებ. და აქვე მინდა აღვნიშნო ეს საპროდიუსერო კომპანიები, რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი. ანუ ისეთი დიდი გუნდურობის პრინციპი იყო. მართალია ისინი იყვნენ ერთმანეთის კონკურენტები, მაგრამ მთავარი მიზანი იქ იყო, რომ ჩვენ საქართველოში წამოგვეღო ნებისმიერი ჰოლივუდის ფილმი და არ ქონდა მნიშვნელობა თქვათ პირველ ფილმს რომელი კომპანია მოემსახურებოდა. რა თქმა უნდა, მათთვის ესეც მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ეს არის ისეთი ინდუსტრია, როდესაც შემოდის ერთი ფილმი და თუ დებს დადებით შეფასებას, ჩათვალეთ, რომ მთელი ინდუსტრია მოდის აქეთკენ. შესაბამისად, აი ძალიან გაოცება გამოიწვია ამ ფაქტმაც, რომ ისინი აი ცდილობდნენ, რომ ჯამში ქვეყანა წარმოედგინათ ძალიან მიმზიდველ. ეს შეიძლება Netflix-ი გვინდა ერთი და ჩვენ Netflix-თან დაგეგმილი გვაქვს
კი ბატონო, ანუ Netflix-ი უფრო აქტიურია გადაღებაში. Netflix-ი სადაც ხედავს რო არის Universal Pictures-ი, Netflix-ი ავტომატურად შემოდის. წელსაც ჩვენ ვესწრებით American Film Markets და უნდა აღინიშნოს, რომ ქართული კომპანიების უპრეცედენტო აქტიურობა, იმიტომ რომ 9 საპროდიუსერო კომპანია არასდროს არც ერთ მარკეტზე არ ყოფილა წარდგენილი. წელს ჩვენ 9 საპროდიუსერო კომპანია მივდივართ, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ეგიდით და სახელმწიფოს მხარდაჭერით, კონკრეტულად გადაიღეს საქართველოს პროგრამით და ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრები გვექნება Motion Pictures Association-ში, სადაც ჩვენმა მეგობრებმა, უკვე მეგობრებმა ძალიან დიდი წარდგენა გაგვიკეთეს და უკვე დადასტურებული გვაქვს, რომ აი ამ ღონისძიებაზე იქნებიან Netflix-ი, HBO, 21st Century, Disney, Universal Pictures-ი და კიდევ სხვა მათი წევრი კომპანიები. ის გადაღება მიმდინარეობს რუსთავში, ბრიტანეთში. აქ ჩვენ მოგეხსენებათ გვაქვს ხოლმე location manager-ების ტური საქართველოში. არა მხოლოდ location manager-ების, ამას ასევე ვეძახით, თუმცა არიან მაღალი რანგის პროდიუსერებიც. შარშან წინ ჩვენ გვქონდა იგივე ტური, როგორც ვაკეთებთ ხოლმე, ანუ 6 დღის განმავლობაში ამ ადამიანებთან ერთად დავდივართ, ვნახულობთ საქართველოს თითქმის ყველა კუთხეს, ვიწყებთ ყაზბეგით, რომელიც არის ძალიან შთამბეჭდავი ხოლმე მათთვის და გავდივართ შავი ზღვის სანაპირომდე. შესაბამისად, შარშან წინაც ჩავატარეთ მსგავსი ტიპის ღონისძიებები და აი შარშან წინ ჩამოსული იყო კრის მილბურნი, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი ძალიან წარმატებული პროდიუსერი, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ წელს გადაიღოს ფილმი საქართველოში. ანუ ეს ინდუსტრია მოგეხსენებათ, რომ თუ კი აზიის მარკეტზე გადაწყვეტილების მიღება ძალიან დასწრაფებულ რეჟიმში ხდება და შეიძლება გუშინ დაგეგმონ ფილმის გადაღება და დღეს განახორციელონ, დიდ ბრიტანეთში. დიახ, დიდ ბრიტანეთში და ჰოლივუდში ესე მარტივად გადაწყვეტილებების მიღება მოგეხსენებათ არ ხდება და ის ადამიანი, რომელიც 2 წლის წინ სტუმრობდა საქართველოს, დღეს იღებს ფილმს. შეერჩი რუსთავი. ამ დღეს არის დღეს კონკრეტული კი დიახ გახლავთ დღეს და ხვალ რუსთავი, თუმცა 35 გადასაღები დღე ისინი იღებდნენ ვაზიანის სამხედრო ბაზასთან მიმდებარე ტერიტორიებს და დაბლინგი ჭყალებში ვთქვათ, ანუ ხდებოდა როგორც სირიის გადაღება, ანუ სირიის მოქმედება და ეს არის Universal-ში ყველაზე წარმატების ის რაც ქონდა, რომ საქართველოს რჩება საქართველოს და თბილისზე იქნება აქცენტი. მადლობა თათია სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის წარმატებები. მეტი ჰოლივუდი და მეტი ბოლივუდი. ძალიან დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა პრეზენტატორი იმ პრეზენტაციისა, რომელმაც ტელეჰოლივუდი შოქში ჩააგდო, პირადად ვინ იყო? მიხეილ ხიდურელი? არა, ჩვენ ვიყავით 15 კაციანი. 15 კაცმა წარადგინა? მოგახსენებთ, მიხეილ ხიდურელმა გააკეთა ქვეყნის პოპულარიზაციის პრეზენტაცია, მე პირადად გავაკეთე პროგრამის გადაიღე საქართველოში პრეზენტაცია და 5 საპროდიუსერო კომპანიამ უპასუხა იმ სიღრმისეულ კითხვებს, რომლებიც მათ აინტერესებდა. თუ მაი მაგალითისთვის უცბად კითხვა დაისვა, რა არის დღიური ანაზღაურება გამნათებლისთვის საქართველოში. რაც რა თქმა უნდა საპროდიუსერო კომპანიების პრეროგატივა იყო, რომ რამდენ ფილმზე შეგიძლიათ ჯამში ერთიანად იმუშაოთ. ფილმს გააჩნია, ხო, ჰოლივუდი რას თulis და თქვათ ინდოეთი რას თulis და სხვა ქვეყანა რას თulis. ანუ ძალიან სიღრმისეული კითხვები იყო და წელს კიდევ უფრო მომზადებულები მივდივართ. თათია, მადლობა. ჩემ შემოში ერთი გამნათებელი იყო, მარტო რომელიც ყველა ფილმის ტიტრს შეეწერა, ეს იყო ჯემალ ქალებაშვილი. წარმატებები გადაიღეს საქართველოში გამომდინარე იქიდან, რომ კინო დიდი ხანია გაცდა მხოლოდ კულტურას და ეკონომიკას მნიშვნელოვანი დარგი არის. იდეაში შემდეგი თემა, რომელსაც მე თავად წარმოგიდგენთ, არაფერი განსაკუთრებული არ აერთიანებს, გარდა იმისა, რომ ამ სიუჟეტზეც მე მომიწია მუშაობა. არ ვიცი, რამდენად იყო ჩართული Fiat-ის მოდელები ფორსაჟის ბოლო ეპიზოდის გადაღებაში, მაგრამ ის ნამდვილად ვიცი, რომ საკუთარი თვალებით ვიხილებ. Fiat-ის ცენტრი ბიზნეს სეგმენტს საინტერესო სიახლეებს თავაზობს იტალიური ავტომწარმოებელი კომპანია Strada Motors-ი, რომელიც Fiat-ის ბრენდის ოფიციალური დილერი არის საქართველოში და მთავარ უპირატესობას ავტომობილების ფართო სამოდელო რიგი წარმოადგენს, რომელიც სრულად ერგება როგორც ბიზნესის მოთხოვნებს, ასევე საცალო მიმართულებით ულტრა თანამედროვე ტენდენციებს. და ამაზე ყველაფერზე, რაზეც ნინიმ ისეთი არჩეულებრივი შესავალი გააკეთა ფორსაჟული, ანუ Fiat-ის და Jeep-ის ცენტრთან დაკავშირებულ სიუჟეტზე, რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, ხუმებს გავაცილებ და მე დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარე 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზარს.
მოიგებ ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს მონტერეი ლუქსი, გაიროს ქუჩა 42. ახალი ნათება, 20 წლის ახალგაზრდა, ყველაფერი ისევ წინ არის. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideo-ზე. Glovo აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშვიდა? სუში? ან პიცა მოგინდა? თუ ხინკალი, შეუკვეთე Glovo-ს. ან შეგიძლია თვალი ადევნო შენ შეკვეთას და კურიერსაც დაუკავშირდე, სანამ შენთან მოვა. გახსოვდეს, Glovo საჭმლის გარდა ბევრი სხვა რამ მოაქვს. სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე Glovo-ს რაც გინდა. დარეგისტრირდი ევროპაბეტზე ახლავე და მიიღე G-კლასის გათამაშების ბილეთები უფასოდ. Let's go. Let's go. Give me full energy. Full energy. Let's go. Hey, let them know. Move your body circular. Yeah, I came in with the squad. Yeah, I came in with the squad. Let's go. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus-დრო. TerraPlus Extra Sport მაგიძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. Stop გაციება. TerraPlus-დროა. გამოყენებისას გაეცანოთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კვარცის ქვების ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. კვარცი იდეალური ზედაპირია სამზარეულოსთვის. ზოდი, გარემონტეს სიყვარულით. თქვენი ცხვირი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრივინი, ცხვირების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრივინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრივინი და თქვენი ცხვირი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის
ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. 30 ოქტომბერს 19 საათზე. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე. ლადო ათანელი 30 წელი მსოფლიო საოპერო სცენებზე. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ელიზაბეთ რუდის განცხადებით ანაკრის სპორტი კიდევ ერთხელ მან დაასახელა ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტად. რუდის თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ამ პროექტთან მიმართებით არის უცვლელი და ის მოხარული იქნება, თუ ეს პროექტი განხორციელდება ამერიკული ინვესტიციით. საქართველოს ავტომობილების ინსპექტირების ცენტრების ასოციაცია განცხადებას ავრცელებს. ასოციაცია განმარტავს, რომ ინფორმაცია ავტომობილის ტექნიკური ინსპექტირების პროცესის დროებით შეჩერებასთან ან მის გადადებასთან დაკავშირებით არ შეესაბამება სიმართლეს. ტვინის შემოსასხმელი აპარატების კომპანია სავინომ ბაზარი დატოვა. კომპანიის დირექტორი ოთარ ურაშვილი ინფორმაციას ადასტურებს, თუმცა ბაზრის დატოვების კონკრეტულ მიზეზებზე არ საუბრობს. კომპანია სავინო 2015 წლის ზაფხულში გაიხსნა და ის მომხმარებელს ღვინის სპეციალურ ჩამოსასხმელ აპარატებში სთავაზობდა. ხორბლის მარაგების მართვა დაევალოს უშიშროების საბჭოს. მეხრობლეთა ასოციაცია ახალი ინიციატივით გამოდის. ასოციაციაში განმარტავენ, რომ ხორბალი სტრატეგიული მნიშვნელობის პროდუქტია, რომელსაც განვითარებული ქვეყნები უშიშროების პოლიტიკის რანგში განიხილავენ, ხოლო საქართველოს ხორბლის იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანაა, რაც სასურსათო უსაფრთხოების კუთხით სერიოზული გამოწვევაა. 2020 წელს ხაშურს შემოვლითი გზა იქნება. ქუთაისში შემოვლითი გზა კი 4-ზოლიანი გახდება. ამის შესახებ საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე ირაკლი ქარსელაძე იმ მოხსენებაში საუბრა, რომელიც მან რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის ხდომაზე წარადგინა. საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით აწარმოების პროგრამა აწარმოეს საქართველოს პარკებში. დღეს კომპანია მზოდი ქართული ქვის აწარმოს გახსნის. მზოდი ქართულ ბაზარზე 2007 წელს გამოჩნდა. დღეს მერიის მიერ დაანონსებულ კიდევ ერთ პროექტზე მოგიყვებით. ყოფილი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთი, სადაც წლების წინ ჩოგბურთის კორტები იყო, 2009 წლიდან კერძო საკუთრებაშია და დღემდე უფუნქციოა. თუმცა გასული წლის ნოემბერში კახკალაძემ დაანონსა, რომ ამ მიმართულებით მუშაობა მიმდინარეობდა, რათა აღნიშნული მიწის ნაკვეთი ინვესტორისგან გამოსყიდულიყო და ადგილზე ახალი სპორტული კომპლექსი შექმნილიყო. ერთი წლის შემდეგ ანუკა ჯოხაძემ თემა გადაამოწმა და განახლებული ინფორმაციით გიუბრუნდება. კონკრეტული ვადების დაცვა, რომ ჩვენი დედაქალაქისთვის ერთგვარ აქილევსის ქუსლად იქცა, ამაში მიმდინარე კვირაში BMG-ს ეთერების საშუალებით არაერთხელ დავწმუნდით, არც ქაოსურ განაშენიანებასა და აუთვისებელ შენობებს მოვისაკრისებთ. ჩვენს დედაქალაქში ამის ერთ-ერთი მაგალითი ეგრეთ წოდებული იპოდრომის კორტებია, სადაც როგორც თქვენ ხედავთ, არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაა. მოდით გავიხსენოთ, რაც გეკმავდა თბილისის მერია ამ ტერიტორიაზე დაახლოებით 1 წლის წინ. და დაგავალოთ, რომ მომავალი წლისთვის
დამუშავდეს პროექტი და მომავალ წელსვე დაიწყოს განხორციელება, სადაც იქნება როგორც პორტები, თბილისის მერმა იპოდრომის ტერიტორიასთან არსებულ ნაკვეთთან დაკავშირებით ეს კომენტარი 2018 წლის ნოემბერში გააკეთა. როგორც ის ამბობდა, პროექტის განხორციელება 2019 წლის განმავლობაში უნდა დაწყებულიყო. თუმცა რა ხდება რეალობაში? ეს კადრები BMG-ს გადამღებმა ჯგუფმა 2018 წელს. კალაძის ამ განცხადების გაკეთებიდან მალევე გადაიღო. ეს კადრი კი დღეს არის გადაღებული. ინფრასტრუქტურა იგივეა, მხოლოდ ერთი განსხვავებით. წესით აქ მრავალფუნქციური ადრე თუ ჩემი კოლეგები აქ ჩოგბურთის მოყვარულებს ამჩნევდნენ, ჩვენ დღეს ამ ადგილზე ჩოგბურთის ბურთის ხმა ნამდვილად არ გაგვიგია. ფუნქციას დაიბრუნებს. კორტების ყოფილი ტერიტორია ჯერ კიდევ 2009 წელს ინვესტორს კერძო საკუთრებაში გადაეცა. ადგილზე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა იგეგმებოდა, თუმცა პროექტი ვერ განხორციელდა. ამ ტერიტორიის ბედი თბილისის მერთან 1 წლის შემდეგ კიდევ ერთხელ მოვიკითხეთ. მივახციეთ იმას, რომ ვახერხებთ მონაცვლეობას, ასე რომ მინდა საბურთალოებს უთხრა, რომ კორტების ადგილზე შენობა ნაგებობების პროექტი, ანუ საცხოვრებელი კორპუსების პროექტი არ განხორციელდება, მას დაუბრუნდება ძველი სტატუსი და იქნება ისევ სპორტულ-გამაჯასახებელი ცენტრი. 2009 წლიდან მიწის მფლობელი კერძო პირი ვენერა ალიშევაა ყაზახეთიდან. BMG შეეცადა უშუალოდ ინვესტორთან გადაემოწმებინა ინფორმაცია. თუმცა როგორც ვენერა ალიშევას მინდობილი პირი ამბობს, ინვესტორი კომენტარის გაკეთებისგან ამ ეტაპზე თავს იკავებს. ამ მიწის ნაკვეთის დანიშნულების საკითხი მოვიკითხეთ კომპანიას City ინსტიტუტშიც. როგორც თბილისის გენერალური გეგმის ერთ-ერთი ავტორი ამბობს, ახალი გენგეგმის მიხედვით ამ ტერიტორიასაც შეეცვალა სტატუსი. ჩვენ თავიდანვე შევეცადეთ, რომ ის ტერიტორია, რომელიც დღეს პრაქტიკულად განადგურებული არის, კორტები დღეს იქ აღარ არსებობს, არადა ძალიან პოპულარული ადგილი იყო მოსახლეობისთვის და არა მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, არამედ შორიდანაც მოდიოდნენ ხოლმე იქ სათამაშოდ. ეს დღეს უკვე აღარ არსებობს და პრაქტიკულად გადაწყვეტილი იყო მშენებლობა საცხოვრებელი დიდი კორპუსებისა, საცხოვრებელი კომპლექსისა. იყო ადრე მოქმედი გენგეგმით საცხოვრებელი ზონა 6, ანუ მაღალი ინტენსივობის განაშენიანება იყო დაშვებული ამ ტერიტორიაზე და ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მუშაობდით გენგეგმაზე, ჩვენ მას რეკრეაციული ტერიტორიის ფუნქცია მივანიჭეთ. როგორც კახაკალაძე 2018 წლის ნოემბერში ამბობდა, ამ ტერიტორიას პირველადი ფუნქცია დაუბრუნდებოდა. შესაბამისად, ადგილზე მოეწყობოდა სპორტული ინფრასტრუქტურა. პოზიცია როგორც გამოდის, არც ახლა შეუცვლია. პასუხი ჩვენს კითხვაზე მარტივად გამოიყურება. ძალიან მალე იქნება ესეც დამუშავებული და გადაწყვეტილება მიღებული. ვადების დარღვევებს უკვე კარგად შეჩვეული თბილისისთვის არც ეს პასუხია გასაკვირი. ასე რომ რაღაც დაგვრჩენია გარდა იმისა, რომ დაველოდოთ. სულ რამდენიმე წუთში ლევან თაღიაშვილის მიერ ჩაწერილ ინტერვიუს შემოგთავაზებთ, რომელიც მან უნგრეთის ტექნოლოგიების და ინოვაციების მინისტრთან ჩაწერა, თუმცა იქამდე Fiat-ის ცენტრზე და იმ სიახლეებზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც რამდენიმე წუთის ნილონგურაშვილმა დაანონსა, რა სიახლეებს და საინტერესო შეთავაზებებს უკეთებს Fiat-ი ბიზნეს სეგმენტს. ნახოთ სიუჟეტი. Fiat-ის ცენტრში ბიზნეს სეგმენტისთვის სიახლეები დაინერგა, სწორედ ამიტომ ბიზნეს მედია ეწვია ცენტრს იმის გასარკვევად, თუ რას თავაზობს კომპანია საქართველოში მოქმედ ბიზნეს ინდუსტრიას. კომპანია Strada Motorsi, რომელიც იტალიური ავტომწარმოებლის Fiat-ის ბრენდის ოფიციალური დილერი არის საქართველოში, ერთ-ერთ მთავარ უპირატესობას ავტომობილების ფართო სამოდელო რიგი წარმოადგენს, რომელიც სრულად ერგება როგორც ბიზნესის მოთხოვნებს, ასევე საცალო მიმართულებით ულტრათანამედროვე ტენდენციებს. ამ ეტაპზე გვაქვს შემდეგი სიახლეები პროდუქტებში. პირველი ეს არის საკმაოდ მოქლილი და განახლებული პირობებით ტრეიდინი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელს შეუძლია თავისი ნებისმიერი მარკის მეორადი ავტომობილი მოიყვანოს ჩვენთან და გაიყვანოს ახალი ავტომობილი. და დარჩენილ თანხაზე, თუ მასას თქვათ არ აქვს საშუალება, შეუძლია გააფორმოს ლიზინგი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა წამყვან, ასე ვთქვათ, სალიზინგო კომპანიებთან თანამშრომლობთ. ამასთან ერთად გვაქვს საჩუქრად ერთწლიანი დაზღვევის პაკეტი და ყველა ეს პროცედურა, რომელიც გულისხმობს ავტომობილის ჩაბარებას და ახლის გაყვანას, ხდება ჩვენთან ადგილზე ცენტრიდან გაუსვლელად. 300-მდე ბიზნეს კომპანიასთან 9 წლიანი წარმატებული თანამშრომლობა Fiat-ის ავტომობილების ხარისხით არის განპირობებული. შესაბამისად, ბიზნესი ენდობა Fiat-ს როგორც სანდო და საიმედო ავტოპარტნიორს. ჩვენი როგორც კომპანიის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის, რომ ჩვენი მომხმარებლები იყვნენ კმაყოფილები. ამ კმაყოფილებას მომხმარებლებში ქმნის ზუსტად ის საიმედოობა, ის მაღალი ხარისხი და ის დანაპირები, რასაც ჩვენ წინასწარ ასე ვთქვათ, მომხმარებელს თავაზობთ და ვპირდებით.
Fiat-ის კომერციული მიმართულება, ანუ Fiat პროფესიონალის სამოდელო რიგი სრულად აკმაყოფილებს ნებისმიერი სპეციფიკის ბიზნესის მოთხოვნებს. ცენტრში წარმოდგენილი არის Fiat პროფესიონალის ყველაზე მოთხოვნადი და აქტუალური მოდელები: Fiat Fiorino, Fiat Doblo და Fiat Ducato. როგორც სატვირთო, ასევე სამგზავრო ვერსიები, რომელზეც დეტალურად Fiat-ის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე ლევან ასანიშვილი გვიყვება. Fiat-ის ცენტრში წარმოდგენილია კომერციული ავტომობილების ყველაზე მოთხოვნადი მოდელები, ესენი არის Fiat Ducato, Fiat Doblo და Fiat Fiorino. დავიწყოთ Fiat Ducato-ით, როგორც ხედავთ, ეს ავტომობილი გამოირჩევა თავისი, ასე ვთქვათ, გაბარიტული ზომით, ის არის ყველაზე დიდი ტვირთამწაობის და ყველაზე, ასე ვთქვათ, ფართო მოცულობის, ასე ვთქვათ, სატვირთო ფართის მოდელი. მისი სატვირთო ფართი იწყება 8 მეტრ კუბიდან და მთავრდება 7 მეტრამდე. ეს ავტომობილი გაკუთვნილი არის სპეციალურად ისეთი ბიზნესებისთვის, რომლებსაც, ასე ვთქვათ, ძალიან მძიმე ტვირთების გადაზიდვებზე მუშაობენ, ხო? ავტომობილი არის იდეალური, ასე ვთქვათ, შორტ დისტანციებზე სამგზავროდ და გამორჩეული არის ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, იტალიური ხარისხით, საიმედოობით და დაბალი წვით. შემდეგი მოდელები, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის Fiat Doblo. Doblo შედარებით მცირე ზომის და მცირე გაბარიტების ავტომობილი არის. ჩვენ გვყავს როგორც სრულად, ასე ვთქვათ, სატვირთო დანიშნულების, ასევე სამგზავრო დანიშნულების, სამუშაო ჯგუფების და ბრიგადების, ასე ვთქვათ, გადასაადგილებლად. Fiat Doblo-ზე სიამაყით შემიძლია აღვნიშნო, რომ ის არის აღიარებული მსოფლიოში როგორც, ასე ვთქვათ, საუკეთესო ვენ ავტომობილი. ჩვენი ავტომობილების სატვირთო ფართი არის იდეალურად, ასე ვთქვათ, მართკუთხედად მოწყობილი, რაც აძლევს საშუალებას ამ სამუშაო ჯგუფებს, რომ ჩატვირთონ თავისი ტვირთები და აითვისონ მაქსიმალურად ფართი იდეალურად. იქიდან გამომდინარე, რომ არის ოთხკუთხედი ფორმის. Fiat Fiorino ეს ვიზუალურად შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე მცირე გაბარიტების მქონე ავტომობილი არის, ეს ვიზუალურად ესე ჩანს, თუმცა სატვირთო ფართი საკმაოდ დიდი არის, ანუ 2.5 მეტრ კუბის სატვირთო ფართი არის და ეს ავტომობილი, ასე ვთქვათ, იდეალური არის ქალაქში, ასე ვთქვათ, ვიწრო ქუჩებში სამოძრაოდ, ქალაქის პირობებში. მთავარი მახასიათებელი Fiat-ის კომერციული ავტომობილების არის, ასე ვთქვათ, მისი ხარისხი და, ასე ვთქვათ, ფლობის ძალიან დაბალი თანხები. იქიდან გამომდინარე, რომ არის იტალიური ხარისხი, ხო, ანუ საგარანტიო პერიოდის განმავლობაში კომპანიებს რეალურად არ უწევს ძალიან ხშირი მომსახურებითი სამუშაოების ჩატარება, რაც ფლობის ხარჯებს მათთვის ძალიან ამცირებს, ასე რომ და წვა, რაც თავია კიდევ ძალიან დაბალი წვით გამოირჩევა. ანონსებულ ინტერვიუს უბრუნდები ჩვენმა ჟურნალისტმა ლევან თაღიაშვილმა აბრეშუმის გზის ფორუმზე უნგრეთის ტექნოლოგიებისა და ინოვაციების მინისტრთან ვრცელი საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა, რომლის მცირე მონაკვეთიც უკვე მოისმინა ჩვენმა მაყურებელმა. ახლად როა მისი სრული ვერსია შემოგთავაზოთ, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებს, თვითმართვად ავტომობილებს და ეფექტურ ეკონომიკურ რეფორმებს ეხება. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში მოგუყვებით, როგორია უნგრეთის გამოცდილება და ნოუ-ჰაუ ინოვაციებსა და ტექნოლოგიებში. უნგრეთში ბოლო პერიოდში ძალიან განვითარებულია მატერიალური მეცნიერებები, ბიოტექნოლოგიები, მექანიკური ინჟინერია, ნებისმიერი ინოვაცია, რომელიც დაკავშირებულია მედიცინასთან, თვითმართვად მოწყობილობებთან და ასე შემდეგ. სწორედ ეს დარგებია ჩვენს ქვეყანაში განვითარებული. რა არის თანამედროვე ტენდენციები, რასაც დღეს ყველაზე დიდი ყურადღება ექცევა ტექნოლოგიებში? ის თემები, რაზეც აქტიურად მუშაობთ, არის თვითმართვადი ავტომობილები, რომლებზეც ძალიან აქტიურად მიმდინარეობს დაკვირვება. ჩვენ ვქმნით ევროპის ყველაზე მასშტაბურ სატესტო სივრცეს, სადაც კვლევები მიმდინარეობს. სწორედ ამის გამო უნგრეთში ძალიან ბევრი მწარმოებელი კომპანია ჩამოდის და იწყებს საქმიანობას. მინდა უფრო მეტი გკითხოთ თვითმართვად ავტომობილებზე. რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ 5 წელიწადში ქუჩებში დიდი რაოდენობით მსგავსი ავტომობილები ვნახოთ და ძირითადი გადაადგილების საშუალება კომპიუტერისგან მართული ავტომობილები გახდეს? მე პირადად მჯერა მსგავსი მომავლის. ისეთი ქვეყნები, როგორიცაა მაგალითად ჩინეთი, ამ სფეროში ძალიან აქტიურად მუშაობს. ევროპაც მცირე შეყოვნებით, მაგრამ მაინც ფეხს უწყობს პროცესს. ვფიქრობ, რომ ბოლომდე ვერ ვიაზრებთ თვითმართვადი ავტომობილების შესაძლებლობას. ცხრიდან ავთი ავტოშემთხვევა ადამიანის შეცდომის გამო ხდება. თუ ჩვენ შევქმნით შესაბამის ავტომობილებს და ინფრასტრუქტურას, 90% შევამცირებთ უბედური შემთხვევების რაოდენობას. ტრანსპორტით გადაადგილება გაცილებით უსაფრთხო და სწრაფი გახდება. ავტომობილები დაიწყებენ ერთმანეთთან კომუნიკაციას
ინფლაციას და მოძრაობაც დასტაბილურდება. Let's talk about Georgia. გადავინაცვლოთ საქართველოზე. რა იცით ქართული სტარტაპებისა და სტარტაპ ეკოსისტემის შესახებ? რა პოტენციალი აქვს ჩვენს ქვეყანას? ყველა მიცის, რომ საქართველო არის ქვეყანა, სადაც შეგიძლია აკეთო ბიზნესი და შექმნა საკუთარი კომპანია. ამას მოწმობს მსოფლიო ბანკის რეიტინგიც. თქვენ ხელშემწყობი გარემო და დაბალი გადასახადები გაქვთ ნამდვილად ღირს აქ ჩამოსვლა. თქვენი ბიზნეს მეგობრული პოლიტიკა აუცილებლად გამოიღებს შედეგს. Let's talk about your book. მოდით თქვენს წიგნზე ვისაუბროთ, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის მისიას ეხება. თქვენ ამბობთ, რომ 2010 წელს უნგრეთში გატარებულ რეფორმებს ბევრი ადამიანი კრიტიკულად უყურებდა და მათ მისაღებად დიდი ძალისხმევა დაგჭირდათ. თქვენი გამოცდილებიდან გითხარით, რა არის რეფორმების ბუნება და როდის მოაქვს მას რეალური შედეგი? რა იქნება თქვენი რჩევა ჩვენი ხელისუფლებისადმი? თავარი ჩემი აზრით 2007 წლებში არსებული კრიზისის დაძლევაში იყო კონსენსუსი, რომელზეც ეკონომისტების თითქმის 90% შეთანხმდა. ჩვენ ვთქვით, რომ ყველას უნდა ეთამაშა ერთი და იგივე თამაშის წესებით, რამაც საბოლოო ჯამში გაამართლა კიდეც. როგორ უნდა შექმნათ ისეთი გარემო, რომ თამაშის წესები ყველასათვის მისაღები იყოს? თქვენ არ უნდა შექმნათ და ესაა მთავარი საიდუმლოც, არ არსებობს არც ერთი 100%-ით სწორი რეკომენდაცია. თქვენ თავად უნდა დაუსვათ თქვენს თავს დიაგნოზი და ეს დიაგნოზი ყველანაირი იდეოლოგიისგან დაცლილი უნდა იყოს. მოვლენებს გვერდითა მხრიდან უნდა შეხედოთ. ეკონომისტები ძირითადად რჩევებს იდეოლოგიაზე დაყრდნობით გასცემენ, რაც ხშირად რეალობას ნაკლებად ასახავს. საკუთარი უნიკალური გზით სიარული აუცილებლად იძლევა შედეგს და თან ბევრად ეფექტს და გაიგო მათ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ზოგჯერ არ უნდა დაუჯერო სხვა ადამიანის რჩევებს და შენი საკუთარი გზა უნდა ვიპოვო პრობლემების გადასაჭრელად. კი, ამას ვამბობ, ბერძნებმა სხვის რჩევებს დაუჯერეს და მათი ეკონომიკა 25%-ით შემცირდა. უნგრეთმა კი საკუთარი გზითი არა და 2010 წლიდან დღემდე ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 30%-ითაა გაზრდილი. So my last question will be about ჩვენი ინტერვიუ კლავ სტარტაპებზე საუბრით უნდა დავასრულოთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა გვიყურებს ახლა და მათთვის ფინანსებთან წვდომა დღემდე მთავარ გამოწვევად რჩება. რა იქნება თქვენი რჩევა, როგორ მოიძიონ ქართულმა სტარტაპერებმა სახსრები? თქვენი ინვესტორი ბიზნესის საწყის ფაზაზე ოჯახის წევრები, მეგობრები და ეგრეთ წოდებული სულელები არიან. თუ არ გყავთ მდიდარი ოჯახი, მოგიწევთ გულუხ სულელებთან და მეგობრებთან ურთიერთობის დამყარება. რომ შეხედოთ ამერიკის შეერთებული შტატების სტარტაპ ეკოსისტემას, იქ ახალ ბიზნესს ის ადამიანი აფინანსებს, რომელიც თავად იყო სტარტაპში 70-იან ან 80-იან წლებში. მათ ფული უკვე ნაკლებად დაინტერესებთ და ძირითადად სხვის დახმარებაზე ზრუნავენ, რადგან წარსულში მათ არავინ ჰყავდათ გვერდით და საკუთარ გზას თავად მიიღულებდნენ. დღეს კი ისინი ძალიან მდიდრები არიან. თუ მსგავსი ტიპის გარემო წარმოიშვება საქართველოში და მათ შორის უნგრეთშიც, ამ შემთხვევაში ვიქნებით სტარტაპებისთვის ხელსაყრელი ქვეყნები. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. მართე სპორტული აქციები BetLive-ზე 3+1 200% кэшბექი Bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების მიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე.
იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე. გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. გალფ კლუბი. ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. პრეტესტში 20 ლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. დაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, უხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სურვილი შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568-840-840. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. თუ შარდის შეუკავებლობა ხშირად გახსენებთ თავს და უხერხულ სიტუაციებს გიქმნით, იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. კამფეტის უროლოგიური საფენი დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. სპეციალური დიზაინის მქონე საფენი სუპერშემწოვი გრანულების მეშვეობით სწრაფად იწვევს სითხეს და უზრუნველყოფს თქვენს კომფორტს. დაიბრუნეთ თავდაჯერება და ისიამოვნე ყველა მნიშვნელოვანი მომენტით კამფეტთან ერთად. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათის აღმწვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი, შეხედე ცხოვრებას მადიანად. Let's go. Let's go. Give me full energy. Let's go. Hey, let them all move your body circular. Yeah, I came in with the squad. Let's go. ქალაქს ვჭირდებით მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ. ჩიპიკაოს მინი კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშე სასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ზალა. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე? ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცემთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადის აღმწრელი ყავისთვის? 7 Days-ის მინი კრუასანი. Comment te dire adieu? და 7 Days-ის მინი ბისკვიტი. Cœur de silex. 7 Days-ის მინი კრუასანი და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი.
რა უფრო გემრიელია კოკაკოლასთან ერთად? ქათამი. ხორცი. ქათამი. ნამდვილი დღესასწაული. ცხელია. დაბრაწული. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკაკოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება ტერაფლუს დრო. ტერაფლუ ექსტრას ორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. სტოპ გაციება. ტერაფლუს დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. ფუ, არასასიამოვნო სუნი სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა სელპაკს. სელპაკ დელუქს რეფრეშის უნიკალური მოლეკულებით ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი სელპაკ დელუქს რეფრეშის დამსახურებით. სიყვარული შენ რომ მაჩუკე აღარ მინდა ემიგრანტი ხელოვანი ამირან შალიკაშვილის მოწაფე და ასისტენტი, რომელიც უკვე 10 წელია საფრანგეთში პლასტიკის ენაზე მეტყველებს. გაცოცხლებული თოჯინის ამბავი, პრემიერა პიქსელის თეატრში და პარიზული პერფორმანსები. ნახეთ ქართველი ქორეოგრაფის, მიმისა და რეჟისორის თამარ ლოჩოშვილის პირდაპირი ჩართვა პარიზიდან. კულტურული მემკვიდრეობა თუ მოსახლეობის კეთილდღეობა. რა აქვთ სადავო არქიტექტორებს და ძველი დასახლების მაცხოვრებლებს? ნუ არ ვიღირ ჩემო კარგო, იმიტომ არ დაარსდა ბეჭედი. იმიტომ არ მიცას დაკო. ალექსანდრ დორფი, გერმანული სოფელი დიდუბეში ჩვენი გადაცემის ყურადღების ცენტრში მოექცა. თემა, რომელზეც არ გვიყვარს საუბარი, უსიმპტომო დაავადება და მისი გავრცელების სტატისტიკა საქართველოში. რა ვიცით ვირუსზე, რომლითაც 150,000-მდე ადამიანია ინფიცირებული და ვიყენებთ თუ არა უფასო განკურნების შანსს. აუცილებელია გავესინჯო? მომიწია, მე თვითონ გასინჯვა ერთხელ. ყველაფერი C ჰეპატიტის შესახებ გადაცემაში პირველამდე. რუსეთთან მეგობრობის პროპაგანდა და ორგანიზაციები, რომლებიც საქართველოს რეგიონებში ფუძნდება. რა მისიას ასრულებს რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებული ვლადიმერ ხომერიკი? რას ემსახურება რუსი და ქართველი ხალხების ერთიანობის ფონდის პრეზიდენტის აქტიურობა? აქტიურობა სამცხე ჯავახეთში. აქტიურობა შიდა ქართლში, ოკუპირებული ტერიტორიის სიახლოვეს. შეხვედრები მოსახლეობასთან. რას უყვებიან მოსკოვიდან ჩამოსული პირები საქართველოს რეგიონებში ხალხს, რუსეთსა და პუტინზე. 100 მეტრო მიწა რუსეთს მაი არ აინტერესებს. რუსეთს უნდა რომ იყოს მშვიდობა. მაგენსაც უნდა რომ მეგობრული მთლიანი საქართველო ყავდეს. დღეს პირველებში ვლადიმერ ხომერიკი. კვირის შეჯამება პირველებში. საინფორმაციო ტექნოლოგიების რუსი სპეციალისტი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს გადასცა. ივანიშვილი თანამშრომლობს კრემლის მაღალჩინოსნებთან. საქართველო არ არის დამნაშავეების თავშესაფარი. საგამოძიებო უწყების ყოფილი თანამშრომლის სკანდალური წერილი. როგორ მუშაობს პროკურატურა? სახელმწიფო ინსტიტუცია როგორც ასეთი მიწესთან არის გასწორებული. ეს არის ეგრეთ წოდებული შეთქმულების თეორიების განვითარება. რა ტიპის სასამართლოს ვიღებ? პროცესი დასასრულს უახლოვდება. როგორ მოხვდით ადგაციან სიაში? არ გაძლევთ პასუხს. არც ერთი გამომართლებელი განჩენია არა გაქვთ სტატისტიკაში. ეს კი არ გამცემთ პასუხს. სუბიექტური ბრძანდებით ხალხო. ხართ ჩალათი? დაპირისპირება პოლიტიკურ ველზე ფულის გათეთრების თემით. ამოიღეთ ის დოკუმენტაცია, სიყალბეში ცხოვრება უნდა დამთავრდეს. მიზანი ძალიან მარტივად, თავისი სავარაუდო დანაშაული და შეუსრულებელი ვალდებულებები იქნეს გადაფარული. მოსახლეობისთვის კიდევ უფრო დამძიმებული სოციალური მდგომარეობა. ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებამ 102,000-ზე მეტი სესხი გააძვირა. ეროვნული ბანკი რაღაცას ცდილობს ამ ვითარებაში, მთავრობა
საქმეს აფუჭებს. ეს გადაწყვეტილება არის მხოლოდ მთავრობისათვის მისაღები. რა პასუხები აქვს ხელისუფლებას მთავარ საკითხებზე? ქართული ოცნება პირველებში. ტელეკომპანია პირველი რეგიონებში. ჩვენი მიკროფონი ამჯერად შიდა ქართულში. ხალხის პრობლემები პირველებში. გაჭირება არის, არაფერი არ არის. გაჭირებული ცხოვრება აქვს ხალხს. სამუშაო არა. გაზებმაც მოიმატათ არც ყოფნის. სოციალური სიღრმე. არ არის სამყოფზე გაჭირებით გააქვთ თავი. დღეს საღამოს 8-ზე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ბრუნდებით მოხდა საქმეებში და ანალიტიკა. დავაანონსეთ კიდეც, პარასკევი დღე ტრადიციულად ანალიტიკას დღე არის, შესაბამისად გადაცემის დღეს კონკრეტულად ყოველ შემთხვევაში ბოლო ბლოკში არის ელენე კვანჭილაშვილი ჩვენთან ერთად და გვაქვს ასე ვთქვათ რამდენიმე მთავარი თემა მომზადებული ქონდა იდეაში სასამართლო რეფორმაზეც ვაპირებდით საუბარს, მაგრამ ეგ ისეთი მარადიული თემაა თან პოლიტიკური კონიუნქტურის ფონზე, რასაც ახლა უყურებ, რომ გადავწყვიტეთ, რომ გადავწიოთ და მისი საქმიანი ნაწილი მოგიმზადოთ, ამისთვისაც ვემზადებით. დღეს მაინც გვინდა doing business-ზე ვისაუბროთ, რისთვისაც ელენემ გარკვეული ანალიტიკა უკვე მოამზადა და დილიდან შეუდგება თემას. დილომშვიდობის. დილომშვიდობის, მივსალმებ ჩვენს მაყურებელსაც. საქმიანი დილის ანალიტიკით ვაგრძელებთ საქმიან დილას. გიორგი და ბექამაც მთელი გადაცემის მსვლელობისას რამდენჯერმე უკვე ახსენეს doing business-ის რეიტინგი და ის რომ საქართველოს ტოპ 10-ულშია, მართალია მეთოდოლოგიის ცვლილების გარეშეც ჩვენი პოზიცია ამ რეიტინგში ერთი საფეხურით გაუარეს და მაგრამ ოდნავ თუმცა მაინც გაზრდილია ჯამური ქულა და როგორც ეკონომიკის მინისტრის ძალიან საზრიანი აქცენტით მოვისმინეთ გუშინ საქმის კურსში, რა ვქნათ ამ ჯერზე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სულ ოდნავ გადაგვასწრო. გუშინ BMG-ის ანალიტიკოსმა შოთა ტყეშელაშვილმა და მისმა რედაქტორმა თელარა გელანტიამ დეტალურად ამოწურეს ამ რეიტინგის პრაქტიკულად ყველა ნიუანსი ბექამაც შორის შენს გადაცემაში. ამიტომ მეც იგივეს აღარ გავიმეორებ საქმიანი დილის მაყურებლისთვის. ჩვენი მაყურებლის ყურადღება მინდა იმ 20-ულზე გავამახვილო, რომელიც მსოფლიო ბანკმა შეადგინა და ტოპ რეფორმატორი ქვეყნები გააერთიანა. გვახსოვს ალბათ ყველას, რომ აგვისტოს ომის სიმძიმის ფონზე 2008 წელს საქართველოსთვის ერთი ნათელი წერტილი სწორედ მსოფლიო ბანკის მიერ საქართველოს ტოპ რეფორმატორ ქვეყნად დასახელება იყო. მაშინ საქართველოს ასეთი სტატუსი საინვესტიციო გარემოსაც აერივით სჭირდებოდა და სწორედ ეს თქვა მაშინ მსოფლიო ბანკმა საქართველოს არის პირველი ქვეყანა, ვინც ყველაზე მოკლე დროში ყველაზე მეტი რეფორმა გაატარა. 2006 წელს მე-100 ადგილიდან 2010 წელს საქართველოს უკვე მე-12 ადგილზე იყო. როგორ შეძლო ეს? ისეთი გადაწყვეტილებები მიიღო, რომელთა შესრულებას პრინციპში მხოლოდ პოლიტიკური ნება სჭირდებოდა და მეტი დიდად არაფერი. ახლა რა უნდა გააკეთოს, რომ წინ წაიწიოს? ბექა, მოდი შევახსენოთ მაყურებელს გუშინ საქმის კურსში ნიკოლოზ გაგუას პასუხი ამ კითხვაზე. მოვალო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ფოკუსირება გავაკეთოთ ისეთ მიმართულებებზე, სადაც შედარებით ნაკლები რომელია ბატონო ნიკოლოზ ასეთი მიმართულებები გამოყოთ როგორც ფინანსთა სამინისტროს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს რა მიმართულებით შეუძლეს სახელმწიფოს ამ დოკუმენტს რა მიმართულებით იღებს მაგალითად გადახდის უნარობის საქმის წარმოების კუთხით განსაკუთრებით გადახდის უნარობასთან გადახდის უნარიანობის საქმესთან დაკავშირებით ესე ვთქვათ ანუ ეგრეთ წოდებული მაშინ როდესაც ვართ ძალიან წინა პოზიციებზე ბიზნესის დაწყებასთან დაკავშირებით ბიზნესის დახურვა ერთ-ერთი მაჩვენებელია ბიზნეს გარემოში და აქ საკმაოდ ჩამორჩებით კრიტიკული მაჩვენებელი აქ არის გადახდის უნარიანობის რეფორმა, რომელიც რეალურად ესე ვთქვათ საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა იუსტიციის სამინისტრო ხელმძღვანელობს ბუნებრივია ამ თემას და ჩვენ გვაქვს მოლოდინები რომ უახლოეს ხანში უკვე შემდეგი შეფასების დროს რეალურად აღნიშნული რეფორმა სრულად იქნა შეფასებული საქართველოსთვის სარეიტინგო ქულების მინიჭებასთან დაკავშირებით.
დიახ, აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ეს არ იყო ერთადერთი, რაც პრობლემურ მხარედ ახსენა ბატონმა ნიკოლოზმა ბექაშენის გადაცემაში, მან თქვა, რომ ასევე ვაჭრობის კუთხითაც არის გასაუმჯობესებელი მიმართულებები. ჩემი მხრიდან მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ დღეს რეიტინგში პოზიციის გასაუმჯობესებლად სახელმწიფომ გაცილებით უფრო რთული ინსტიტუციური რეფორმები უნდა გაატაროს და ათეულში ბევრად უფრო წინ წაწევის წინაღობა დღეს სწორედ ამას ვხედავ პოლიტიკური ნების ნაკლებობას ბიზნეს გარემო ისე განვითარდეს რომ არა მხოლოდ ბიზნესის დაწყება არამედ მისი შენარჩუნება გაზრდაც და თუ საჭირო გახდა ასე ვთქვათ გაკოტრება და დახურვაც იყოს ისეთივე ადვილი და ამით სულ სხვა მოტივით სულ სხვა შინაარსით მოხვდეთ უკვე ტოპ რეფორმატორი ქვეყნების ჩამონათვალში ნუ იქნება თუნდაც ეს მსოფლიო ბანკის რეიტინგი ეს მართლა უპრეცედენტო შემთხვევა იქნება ისეთი სადაც ვეღარ გაჩნდება კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით თუ რას ნიშნავს სინამდვილეში ის რომ საქართველოს ტოპ რეფორმატორი ქვეყნების 20-ში ვეღარ ხვდება თორემ სხვა შემთხვევაში დღესაც არაფერი შეცვლილა ეს 20-ი სწორედ ასეთი ტიპის ქვეყნებისგან შედგება მათგან ვინც ყველაზე სწრაფად ამ რეიტინგის ერთდროულად ბევრ კომპონენტს ცვლის და ამით აღწევს გარღვევას რეიტინგში წლევანდელი ჩამონათვალი ასე გამოიყურება აზერბაიჯანი, ბაჰრეინი, ბანგლადეში, ჩინეთი, ჯიბუტი, ინდოეთი, იორდანია, კენია, კოსოვო, ქუვეითი, ყირგიზეთი, მიანმარი, ნიგერია, პაკისტანი, ყატარი, საუდის არაბეთი, ტაჯიკეთი, ტოგო, უზბეკეთი, ზიმბაბვე და კიდევ ერთ მომენტზე მინდა აქვე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება და მე დროს აღარ წავიღებ. ვიდეოს მართველი პარტნიორი ზურაბ ლალაზაშვილი ალბათ უფრო დეტალურად ისაუბრებს უკვე ამ რეიტინგზე და მის მნიშვნელობაზე საქართველოსთვის ჩვენსავე ეთერში. ჩემთვის საინტერესო მომენტი ის არის რომ წელს მსოფლიო ბანკის შეფასებით ტოპ რეფორმატორ ქვეყნებს შორის მოხდა აზერბაიჯანიც, რომელმაც მინორიტარი აქციონერების დაცვის მიმართულებით გააუმჯობესა კანონმდებლობა, ასევე შეცვალა ნორმები, რომლებიც კრედიტის გაცემას არეგულირებს და ეს არის ძალიან კარგი, რადგან თუ ყველა ჩვენი მეზობელი გაამარტივებს ბიზნესის წარმოებას, ეს გაცილებით გაზრდის კონკურენციას რეგიონში, მათ შორის ამ კუთხითაც და საქართველოს სულ უფრო ნაკლები ფორა ექნება რეგიონის სხვა ქვეყნებთან შედარებით, რისაც დღემდე კონკრეტულად ამ და სხვა რამდენიმე რეიტინგშიც თქვათ, მოდი ძალიან ბოროტად სარგებლობს. კარგი, ჩვენი გამორჩეული სტუმარი, მეგობარი, პარტნიორი, რავი, ყველაფერი, ზურაბ ლალაზაშვილი, ვიდეოს მართველი პარტნიორი უკვე ჩვენთან ერთად არის, დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით ყველას და მადლობა, რომ კიდევ ერთხელ მომეცა საშუალება თქვენთან ერთად. ყოველთვის ძალიან გვაინტერესებს. ვისაუბროთ საქმიან თემებზე. რა თქმა უნდა, საქმიანად გავაგრძელებთ. სხვა შორის კრედიტის გაცემის პროცედურები მინორიტარების თემასთან ერთად აზერბაიჯანზე შენ რო ახსენე, მე დავიწყე მოკვლევა მისი. და ვცდილობ ჩემს მეგობრებთან ერთად აზერბაიჯანში ჩავატარო ჟურნალისტური გამოძიება და წინასწარი მონაცემებით ეს ყველაფერი ადგილობრივმა ეროვნულმა ბანკმა მანათიზაციის არნახული პროგრამის გამო გააკეთა მას შემდეგ რაც შეხედა საქართველოში ლარიზაციის პროგრამის არნახულ შედეგებს და სწორედ ამან გამოიწვია ალბათ აზერბაიჯანის ეს წინწაწევა წინ ეს უბრალოდ გადახვევა სანამ ზურასთან სხვა თემებზე გადავა doing business-თან დაკავშირებით. ხომ არ რჩებათ შტაბ-ბიჭდილება, რომ ეს რეიტინგი ცოტა მოძველდა, მორალურადაც მათ შორის ის იოლად მიღწევადი გახდა სხვადასხვა კრიტერიუმების გამო. ფაქტის სახეზე არა მხოლოდ აზერბაიჯანის, დღეს დილით მქონდა საუბარი, რაც გადავანაწილეთ მე და ელენემ, რუსეთის პრეზიდენტის 4 წლის წინანდელი დავალება, რომელიც მან მთავრობას მისცა. ძალაშია და პირველად ისტორიაში რუსეთი შევიდა სამათეულში 22 ადგილზეა. ანუ არის კრიტერიუმები, რომელიც მიღწევადია და თან რეალობას ვერ ასახავს. აი აქ როგორ ვართ? ძალიან აი საინტერესო სწორედ ეგ არის სინამდვილეში ამ რეიტინგში რამდენად რეალურად აჩვენებს ქვეყნის კონკურენტ უნარიანობას და რამდენად დაინტერესდება ამ რეიტინგით ინვესტორი, რომ განახორციელოს, მიიღოს გადაწყვეტილება, ჩადოს ინვესტიცია მე-7 ადგილ მყოფ საქართველოსთან თუ 20-ს მიღმა მყოფ რომელიმე დასავლეთ ევროპულ ქვეყანაში. რეიტინგი თავის მხრივ არის ლიმიტირებული, მოდი ასე ვთქვა და კონკრეტულ ამოცანას პასუხობს. იქ გვაქვს რაღაც კრიტერიუმები, რომლის დაკმაყოფილებაც გვაძლევს საშუალებას წავიდეთ წინ და განხილულია სიმარტივისთვის ერთი რაღაც კონკრეტული მაგალითი, რო ავიღოთ მაგალითად ბიზნესის დაწყება, იქ განხილულია თემა, როდესაც ქართველი მეწარმე ერთი დააფუძნებს ფირმას და რამდენ ხანში აიღებს ნებართვას და რამდენმა გადაიხადოს. და ასე შემდეგ ყველა თითოეულ მათგანზე არის მაგალითები. მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის ხო ეკონომიკისთვის, ქვეყნისთვის და ინვესტორისთვის.
გაცილებით სხვა ფაქტორებია კიდე შემოდის, რომელზეც საერთოდ არ არის ამ რეიტინგში საუბარი. ყველაზე ერთ-ერთ მნიშვნელობას მე ვიტყვი შრომის ბაზარი და მის ხელმისაწვდომობა კვალიფიციურ მუშახელზე, რაც აბსოლუტურად არ არის წარმოდგენილი ჩვენ ამ რეიტინგებში, რაც არის ერთ-ერთი ქვაკუთხედი, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ამა თუ იმ ინვესტორთან შემოვიდეს საქართველოში და აბანოს ინვესტირება, იმიტომ რომ თუ არ შეიძლება ხელმისაწვდომი იყოს ადამიანური რესურსი, მით უმეტეს როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ მაღალ ტექნოლოგიურ ინდუსტრიებზე, როდესაც ვსაუბრობთ რაღაც დიჯიტალიზაციაზე ქვეყნის მასშტაბით, ვსაუბრობთ რაღაც ხელოვნურ ინტელექტებზე და ასე შემდეგ, აქ ყველაზე მთავარი არის არსებობს თუ არა ხალხი, ვინც ამას გააკეთებს. მაგრამ ზურა აქვს ეს ამბიცია ამ რეიტინგს არ აქვს, ამიტომ ამბობ რომ ამბობს რომ მე აი სიმარტივეც არ არის, როგორ არის, ანუ მხოლოდ სიმარტივეც არ არის, საქმის კეთებას ასახავს მხოლოდ რაღაც კომპონენტების ფარგლებში, მაგრამ საქმის კეთებას მე მაგას ვამბობ, რომ არ არის საკმარისი მხოლოდ ეს კომპონენტები განვიხილოთ, ხო? იმიტომ რომ იქ მაგალითად როცა ვსაუბრობ ჩვენ გადახდის უნარიანობაზე და აქ საკმაოდ უკან ვართ, აქ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი რა არის, რომ ესე იგი კრედიტორებს რამდენად შეუძლიათ თანხები, რომელსაც ამ გაკოტრების რეჟიმში ყოფ კომპანიას მართებს მათი, ამოიღოს და რა უჯდება თითოეულ ამოღებულ ვარზე, რა დანახარჯი უჯდება, ხო? მაგალითად ეს კომპონენტს ამ კომპონენტზე საუბრობს, მაგრამ არ საუბრობს სხვა კომპონენტზე. მაგალითად არ საუბრობს ეს როგორიც არის, ხა ვახსენე მე თვითონ ადამიანური რესურსი. ასევე არ საუბრობს ეს თუ არის სხვა რესურსებზე ხელმისაწვდომობა ქვეყანას. ჩვენ როგორც ხედავთ, ყველაფერი გვაქვს უმეტესობა იმპორტირებული, ჩვენ ნედლეული გვაქვს იმპორტირებული, ძალიან მცირე რაოდენობის წარმოება გვაქვს. ამ თემასაც არ განიხილავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, განათლების მდგომარეობას ქვეყანაში. თვითონ ბაზარს, რამხელა ბაზარია საერთოდ ეკონომიკა რამხელა. რეალისტურია, რომ ინვესტორი გადაწყვეტილებას იღებდეს მხოლოდ doing business სწორედ ამაზე ვსაუბრობ მე რომ ამასაც თავის კონკრეტული ამოცანა ამ რეიტინგს კონკრეტული მიზანი აქვს და ჩვენ არ უნდა ვთქვათ რომ თუ აქ ვიქნებით მე-7-ზე რაც ძალიან კარგია თუნდაც ერთი საფეხბურთო ეს მშვენიერია ნამდვილად მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება რომ ავიღოთ 100 ფაქტორი აქ ინვესტორს ეს შეიძლება იყოს ერთი ფაქტორი იმაში რომ მიიღოს გადაწყვეტილება ხო ეს არ არის მთავარი ვერ იქნება ეს ხადია მაგრამ აიცით რა მომენტი შემოდის ჩვენ ვიცით რომ აი იგივე კონკურენტუნარიანობა რომ ახსენეთ ხო ამისთვისაც გვაქვს ინდექსი მაგრამ ყველა ეს ინდექსი ასე თუ ისე ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ერთმანეთის ბაზას იყენებს სულ მცირე იმისთვის, რომ ჯამში აჩვენოს მათ შორის ქვეყნის კონკურენტუნარიანობაც. ამიტომ მე მგონია, რომ მაინც მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება წინ იყო. კი, მაგას არ ვამბობ, რომ ამის წინ ყოფნა ცუდია, პირიქით მე ვამბობ ძალიან კარგია, მე-7 ადგილი ხო ვამბობ, ანუ 10-ეულში ყოფნა, თუნდაც 20-ეულში ყოფნა თავის მხრივ ძალიან კარგია. აქ ილუზია არ უნდა გქონდეს, რომ ჩვენ თუ ერთი ნაბიჯით უკან წავედით რაღაც რადიკალური ცუდი იქნება, თუ წინ წავედით რადიკალურად კარგი გახდება. ხო ეს არ არის, იმიტომ ეს არის კონკრეტულ ამოცანებს პასუხობს ეს რეიტინგი. თუმცა აქაც ისევე როგორც სხვა რეიტინგებში მნიშვნელოვანია ჩვენ ვიყოთ წინ, მაგრამ ეს თვითმიზანი ეს არ უნდა იყოს. თვითმიზანი უნდა იყოს მდგრადი ეკონომიკა. არა, მასე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ ზოგჯერ ეს ცნობილია, რაზე დაყრდნობით კეთდება ეს, ვისაც აქვს ინტერესი, შეუძლია შევიდეს, გაეცნოს და მიიღოს გადაწყვეტილება საკმარისია თუ არა მისთვის, მხოლოდ ამ რეიტინგზე დაყრდნობა თუ სხვა ფაქტორების გათვალისწინება სჭირდება. ხო, იმიტომ რომ მე ხლა მქონია ჩვენ უამრავ ინვესტორთან მქონია საუბარი სხვადასხვა პროექტზე. და რო თქვა რომ ვინმესთვის ეს ყოფილა მნიშვნელოვანი და გადაწყვეტილების განსაზღვრელი ეს იქნებოდა ცალსახადყოვი. არა, უბრალოდ როდესაც ეს არის პირველი ინტერესის გამო. დიახ, ანუ რო ველაპარაკები ჩვენ მაგალითად გვაქვს მე-7 ადგილი doing business-ში გვაქვს კონკურენტულობის ინდექსში რაღაცა კარგი ადგილები და ასე შემდეგ. უბრალოდ ინტერესს აღუძრავთ ადამიანს საქართველოს მიმართ. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი აქ წინა ადგილებზე ვიყოთ. და კონკრეტული გადაწყვეტილება ინვესტირებაზე თუ არა ეს აბსოლუტურად სხვა ფაქტორებზეა დამოკიდებული. და ინტერესებს მოიძიოს მინიმუმ ინფორმაცია საქართველოს და სხვა მიმართულებით რა ხდება, ხო? თუ ინვესტირება მას სურს, ხედავს რომ 7-ულში, 10-ულშია მაინც ქვეყანა. ბატონ ზურაბ, ერთი ნაწილი რაც იყო კიდე თქვით საგარეო ვაჭრობის თემა, რომელიც არ ვართ ხო, ეხლა კარგ პოზიციაზე 40-ულს ზევით ვართ, მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულება თქვით ევროკავშირთან გვაქვს, ჩინეთთან გვაქვს, თურქეთთან და ასე შემდეგ, ხო? აი საგარეო კომპონენტების მიხედვით, რამდენად კარგად აკეთებს, ასე ვთქვათ, doing business-ი ანალიზს და რას ეხრძნობა საგარეო ვაჭრობის. ეხლა საინტერესოა თვითონ ვაჭრობაზე, რას გულისხმობს თვითონ doing business-ის შემდგენელი ექსპერტთა ჯგუფი, რას გულისხმობენ ამის უკან. იგულისხმება შემდეგი გარემოებები. რამდენად იოლია, როდესაც გვინა საქართველოსთან ექსპორტირება საქონლის დედაქალაქიდან გავაკეთოთ ექსპორტირება იმ ქვეყნის დედაქალაქში, სადაც დანიშნულების ადგილია, ხო? რა პროცედურები უნდა გაიაროს, რა გვიჯდება, რამდენი ხანი გვჭირდება და ასევე იმპორტის დროს. ანუ აქ არ არის საუბარი გვაქვს თუ არა ჩვენ ხელმისაწვდომობა
დიდ ბაზართან თუ პატარა ბაზართან გვაქვს თუ არ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ამას საერთოდ არ ითვალისწინებს. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დრო, პროცედურები და თანხა, რა გვიჯდება ჩვენ საქონლის იმპორტირება კონკრეტული ქვეყნიდან ან კონკრეტულ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მაგიტომ რომ ლიმიტირებულია თვითონ ის ფაქტორები, რაც აკირებს მონაწილეობას და ჩვენ მხოლოდ იმ ნაწილში უნდა დავეყნოთ, რაზეც არის საუბარი. იმის იქით რომ ვისაუბროთ ჩვენ რომ აი მაგალითად რაღაც სხვა რაღაცებს ეთვალის, არ ითვალისწინებს უბრალოდ ეს და მცდარი იქნება მაშინ ჩვენი უბრალოდ. დღეს აი ახლა რეალურ სურათს რომ შევხედოთ და ასე ვთქვათ მიღმამდვი ბიზნესისა, დღეს რა იქნებოდა მთავარი გამოწვევა საქართველოში ბიზნესის წარმოებისთვის, რასაც ვერ აჩვენებს ვთქვათ ეს რეიტინგი. ბევრი ფაქტორია, მაგრამ მოდი ვეცდები რომ თავარი, აი ყველაზე მთავარი რასაც პირველი არის სტაბილური პროგნოზირებადი გარემო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ბიზნესმა, როდესაც მაგალითად 2017 წელს გადაწყვეტილება მიიღო, ვინმე მაგ დაიწყოს ბიზნესი და არ იყო გარკვეული რეგულაციები დღის წესრიგში და დღეს შემოდის, მისთვის ეს უკვე განუსაზღვრელობაა. განუსაზღვრელობაა, იმიტომ რომ არ იცის კიდე შემდეგ წელს რა იქნება, იმის შემდეგ წელს რა იქნება და ასე შემდეგ. ეს არის პირველი პროგნოზირებადი გარემო და დაცულობა, მისი ინტერესები, სასამართლოს ეფექტურობა. აქ მე გულისხმობ მას, რომ ეს იყოს კვალიფიციური გადაწყვეტილება და დროული გადაწყვეტილება. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ფაქტორები. და თუ უფრო გრძელვადიანად განვიხილავთ ჩვენ თემას, პირველ რიგში ეს არის ჩვენ უნდა მოვამზადოთ განათლების სისტემა უნდა მოამზადოს მომავალი მუშახელი. ჩვენ დღეს ვამზადებთ მიუხედავად ჩემი პატივისცემისა ბევრი უნივერსიტეტის მიმართ, რაც მე მაქვს შეხება და ცოდნა რაც ხდება, ჩვენ ვსაუბრობთ 90-იანი წლების პროგრამებით. ჩვენ ვსაუბრობთ 90-იანი წლების ეკონომიკაზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ 21 საუკუნეზე თუ 2020 წლიდან 30 წლამდე რა ჭირდება. აბსოლუტურად ამაზე არ მიდის საუბარი. და ჩვენ თუ აი ამაში არ გავაკეთეთ დღეს ინვესტირება, მათ შორის არ დაინახა იმ პოტენციალურმა ინვესტორმა, რომ მაგალითად ის რომ დღეს ფულს ჩადებს და 3 წელიწადში უნდა გამოუშვას პროდუქცია და თუ გააფართოვოს ბიზნესი და ჭირდება მუშახელი, ეყოლება კვალიფიციური მუშახელი ადგილზე, შეუძლებელია სერიოზული ინვესტორი აქ შემოვიდეს. სერიოზულს მე ვსაუბრობ, ვინც შეიძლება განახორციელოს თუნდა რაღაც დიდი ქართლის შენებლობა, არ ვიცი, Microsoft-ი ავიღოთ, Ericsson-ი ავიღოთ, Tesla ავიღოთ და ასე შემდეგ, ხო? ძალიან კარგია მე ამის ყოველთვის ირლანდია მომყავს მაგალითად, ირლანდიაში ზუსტად ეს ირლანდია არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე სამაგალითო, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ირლანდიამ აბსოლუტურად ღარიბი მდგომარეობიდან შეძლო, ეხლა იყოს, არ ვიცი, ევროკავშირი მე მგონი პირველია უკვე GDP-ით შემოსავალი თუ შეიძლება მეორე იყოს რა ძალიან დიდია, იმიტომ რომ მან ზუსტად ეს გააკეთა, შემოიყვანა ეს დიდი მსხვილი კომპანიები, გიგანტიები, იყო მათი ცენტრი ირლანდია ევროკავშირზე ხელმისაწვდომობის თვალსაზრისით ბაზარზე და ფუნდამენტურად განათლებაში და ჩავდიიტახა მოამზადა კვალიფიციური მუშახელი, ნუ ბევრი ფაქტორები იყო, ახლა კიდე იქ დეტალებში არ შევალ, მაგრამ ჩვენ სწორედ ამაზე ვსაუბრობ. თუ გვინდა რომ შემდეგი 10 წელი ქონდეს წარმატებული, პირველ რიგში არის რესურსები ადამიანური ყველაზე კრიტიკული და მთავარი. და ხედვაც არა, ანუ რაღაცნაირად ხომ უნდა ვიცოდეთ რა გვინდა დაუშვათ 2030 წლისთვის. ხომ აი ამას ხედავთ? აქ თან მიმდევრულები ვარ? ის როგორ არის, ჩვენ შეიძლება არ ვიცოდეთ რა გვინდა 2030 წლისთვის. 2000, იმიტომ რომ ჩვენ 2030 წლისთვის ფუნდამენტურად განსხვავებული რეალობა იქნება, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები ისე სწრაფად ვითარდება, ჩვენ შეუძლებელია ზუსტად ვიცოდეთ 30 წლისთვის რა გვინდა, მაგრამ რაც არის მთავარი დღეს რო დავიწყოთ მომზადება, ეს არის ინვესტირება სწორედ ადამიანურ რესურსებში. ხო, ეს არის მთავარი, მაგას ვამბობ, რომ ჩვენ მოვამზადოთ ის ხალხი, ვინც უნდა ეკონომიკა წინ წაიყვანოს, ვინც უნდა გაზარდოს საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანა, როგორც ეკონომიკურად, ასევე პოლიტიკურად და ასე შემდეგ. ანუ ეს ხალხი გვჭირდება ყველაზე მთავარი და ჩვენ ბოლო 30 წელში მე რაც ყველაზე მეტად გულიმწყდება, ამაში ყველაზე ნაკლები ფიქრობ, ინვესტირებაში ბევრი ფული ჩავდეთ, მაგრამ ფუნდამენტურად ვერ შევცვალეთ ეს და ვერ გავაკეთეთ რაღაც გარდატეხა. შეგვიძლია თუ არა რეზუმირებისთვის, ახლა უკვე სრულდება ჩვენი ეთერი, ესეთი რამ გავაკეთოთ ჩვენ აკაური ფინანსისტების ეკონომისტთა წრემ, რომ doing business-ის რეიტინგი არის ცალსახად მნიშვნელოვანი. ის არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, რომ ის იყოს პოზიტიურად და დადებითად წარმოდგენილი. ის ინდიკაციას უკეთებს ჩვენს გარკვეულ სუსტ და ძლიერ მხარეებს, თუმცა ეს პროდუქტი ბოლო პერიოდში მისი მეთოდოლოგიიდან გამომდინარე უფრო არის საინფორმაციო მარკეტინგული მიმართულებით განკუთვნილი ინდიკატორი. რომელზეც უკანას დგას ისეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, როგორც სოფლიო ბანკია. ალბათ ესეა. კეთა. ესეა ნამდვილად, მაგრამ
მაგასაც წეღანას თქვი და ხაზგაუსი აუცილებლად არამც და არამც ჩვენ რომ ამის მნიშვნელობა შეიძლება დიდი არ იყოს, მაგრამ ეს არ უნდა ნიშნავდეს, რომ ჩვენ აქ არ ვიზრუნოთ აქტივ წასვლას, ხო? ანუ უნდა ვთქვათ, ეს უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ამავდროულად უნდა ვიფიქროთ იმ თემებზე, რაც აქ არ არის მოცემული და მნიშვნელოვანი. აი ეს არის კრიტიკულად. ეს არის ალბათ პროგრამა მინიმუმი, ასე შეგვიძლია დავარქვათ, რომელიც უნდა შეასრულო იმისთვის, რომ მე დავთვალისწინოთ, რომ უდიდესი ნაწილი, რახან ახლა გამახსენდა ზურამ ადამიანები, ვინც ახსენა, ვინც doing business-ის აი ამ პოზიციებზე მიიღო მონაწილეობა, რომ საქართველო დასტაბილურებულიყო პირველ ათეულში, დღეს მიმოფანტულია მთელ პლანეტაზე, სხვადასხვა კონტინენტებზე და სხვადასხვა ქვეყნების მთავრობებს ასწავლის, რა და როგორ უნდა იყოს. ფაქტიურად კონკურენტებს გვიზრდიან და ეს კონკურენციაც ახერხებს. ეს კარგია. ეს კარგი. კარგი წყალი ნაკრებს დავამთავრეთ პარასკევის ეთერი, ოღონდ საქმიანი დილისა, ქალბატონებო და პლატონებო, მხოლოდ და მხოლოდ ზურაბ ლავაზაშვილს, ვიდეოს მართლ პარტნიორს უღრმესი მადლობა, რომ გადაცემის ეპილოგურ ნაწილში იყო ჩვენთან ერთად. მადლობა ელენე კვანჭილაშვილს, რომ საქმიან დილაში კიდევ ერთხელ და მორიგად დასტარტა თავისი ანალიტიკა. ზუსტად 2 საათში, არც კი 2-ს რომ დააკლდება 15-ოდე წუთი, ანალიტიკა თავის პირველ გამოშვებას შემოგთავაზებთ TV პირველზე, რომელსაც ელენე BMG-ს გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ. ორშაბათამდე გემშვიდობებით, უკვე სრული შემადგენლობით ვიქნებით ოჯახი წარმოდგენილი და ცხადია, აქ იქნება ბექა ბაციკაძე და ანა ლაპიაშვილი. ცეკა პაშარული ტრადიციულად დაუბრუნდება საეთერო დროებით და ორშაბათამდე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა.